ვაგრძელებთ სხდომას, თუ არის მზაობა ამისათვის. ბატონი ბესარიონ ხვინთელიანი არის მობრძანებული და გთხოვთ შემოაცილოთ დარბაზში. ბატონი ბესარიონ ხვინთელიანი, გთხოვთ დაბრძანდეთ ბატონო ბესარიონ. მადლობას გიხდით ჩამობრძანებისთვის, დაბრძანდით თუ შეიძლება. თქვენ კვიპროსში ცხოვრობთ და საქმიანობთ, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია და კომისიაზე გამოცხადების მიზნით ხართ საქართველოში ჩამობრძანებული, რისთვისაც დიდი მადლობა. თქვენ წინ გაქვთ გაფრთხილების ტექსტი, რომელშიც წერია, რომ კომისიისთვის განზრახ ცრუ ახსნა-განმარტების მოცემა, კითხვებზე უარიან პასუხისთვის თავის არიდება იწვევს სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობას. ეს რომ იცით, გთხოვთ ამის დასტურად ხელი მოაწეროთ მოცემულ დოკუმენტს და შემდეგ მოკლე დროის განმავლობაში, ვგულისხმობთ 15-20 წუთს, ქრონოლოგიურად იქნებ გვიამბოთ თქვენ შესახებ 2004-2012 წლებში რა გადაგხდათ თავს როგორც ბიზნესმენს და ჩვენი ქვეყნის მოქალაქეს, კონკრეტული თანამდებობის პოლიტიკური თანამდებობის პირების მონაწილეობით და როგორ აღმოჩნდით ეს ბიზნესმენი და ახლა უკვე მწერალი კაციც, თქვენი ქვეყნის, თქვენს ქვეყანაზე შეყვარებული ადამიანი, პატიოსანი ადამიანი, თუ სწორად მახსოვს, გლდანის საპატიმროში, ხომ ასეა? კი. აი როგორ აღმოჩნდით, როგორ არის გზა ბიზნესიდან გლდანის საპატიმრომდე? რუსთავის მე-16. და რუსთავის ციხეში. თუ ნებას მიბოძებთ, მე მინდა გავექცე ემოციებს, ამიტომ მე ჩემი გამოსვლა ჩავიწერე და თუ შეიძლება ეს მე მომცემს უფრო დამშვიდებულად ვისაუბრო, იმიტომ რომ შეიძლება შემდეგ, ვთქვათ, ემოციებით რაღაცნაირად ხელი შემეშალოს. ამიტომ თუ ნებას მომცემთ, წავიკითხავ, რაც ესე იგი მე რა თქმა უნდა, ეს უკეთესიც იქნება. გისმენთ, კი ბატონო. კი ბატონო. სანამ დაიწყებთ, აქვე პატარა შენიშვნას გავაკეთებ, შენიშვნასავით, რომ ჩვენ ჯერ ვერ ვნახეთ პირი, მეგობრებო, ვინც მოვიდა კომისიაზე და არ აქვს საზრუნავად ის, რომ როგორღაც ებრძოლოს დღესაც კი ემოციებს, იმიტომ რომ ეს არის ემოცია და სტრესი, რომელიც როგორც ჩანს არ განელდა და არ ნელდება და ზოგიერთ მათგანს ექსპერტიზის დასკვნაც აქვს ფსიქოლოგიური, რომ ის დღესაც აგრძელებს იყოს იმ წარსული უსამართლობების მსხვერპლი. ამას ადასტურებს თქვენი თხოვნაც, რომ ასეთი გამოსავალი მოუფიქრეთ საკუთარ თავს, რომ წინასწარ დაწერილი გამოსვლა წაიკითხოთ, გისმენთ და შემდეგ პირდაპირ დავსვამთ კითხვებს და დროსაც ამით დავზოგავთ. გისმენთ. მოგესალმებით ქალბატონო კომისიის თავმჯდომარეო, მოგესალმებით პატივცემულო კომისიის წევრებო, დიდება ღმერთს და მადლობა მინდა გადავუხადო ბატონ ბიძინა ივანიშვილს, რომ ღვთის მადლით მანინება სამშობლოში დაბრუნება და გადაარჩინა საქართველო განადგურებისაგან, როგორც დამოუკიდებელი ქვეყანა. და ის რომ არა, არც მე არ მექნებოდა არავითარი შანსი ცოცხალი გამოსულიყავი სააკაშვილის მიერ შექმნილი მწამებლური სადამსჯელო სისტემის საპატიმროდან, როგორც სხვა ათასობით პატიმარი. ასევე დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ქართულ ოცნებას მოცემული კომისიის ინიციატივისათვის, რაც დიდ იმედებს უსახავს მომავალ საქართველოს და რეჟიმის მიერ დაზარალებულ ფიზიკურ და იურიდიულ პირებს თავიანთ რეაბილიტაციაში. ეხლა კი ნება მიბოძეთ ზოგადად გაგაცნოთ ჩემი თავი და სააკაშვილის მწამებლური რეჟიმის ქმედებების შესახებ ორ პენიტენციალურ დაწესებულებაში, გლდანისა და გლდანის მე-8 და რუსთავის მე-16 ციხეებში რაც ხდებოდა, რაც მე ვნახე და რაც თვითონ მე გადამხვდა. ძალიან ბევრია მოსაყოლი, მაგრამ ვიცი რომ ეს ყველას დაამძიმებს და ამიტომ მე შემოვიფარგლები გარკვეული რაღაც ტეზისებით და იმ მომენტებით, რაც ნებისმიერ დროზე, როდესაც ადამიანი დაწובה, აუცილებლად შეიძლება ეს ემოცია მოგივიდეს და მით უმეტეს, როდესაც დღე იწყება მაშინაც.. უმდაბლესად გთხოვთ, მომიტევოთ და თავის ქებად არ ჩამithვალოთ, რადგანაც ჩემს პიროვნებაზე თვითონ მექნება მე საუბარი და ლაპარაკი. მე ბესარიონ ხვინთელიანი, ვარ აფხაზეთის მკვიდრი. საშუალო სკოლის შემდეგ მოსკოვში მივიღე განათლება. შევქმენი ქართული ოჯახი და ვარ სამი შვილის მამა. 25 წელზე მეტი ვემსახურე ქართულ დიასპორას რუსეთში. თავიდან ვიყავი თანადამფუძნებელი ქართველთა საზოგადოება რუსეთში, რომელსაც ხელმძღვანელობდა ბატონი ივერ ფრანგიშვილი, აკადემიკოსი და მისი გარდაცვალების შემდეგ მე ჩამოვაყალიბე საერთაშორისო დიასპორების ხელშემწყობი ფონდი კრედო რუსეთში და მისი მიზნები და ამოცანები იყო აფხაზეთიდან ტოლვილების, დევნილების და ასე შემდეგ ჩვენი ქართველების იქ ვთქვათ პატრონობა. როგორც ვიცით, ასეთ პერიოდში ჩვენი დაზარალებული მოქალაქეები ყოველთვის სხვა ქვეყანაში ეძებენ რაღაცნაირად ისეთ პიროვნებებს, რომლებიც პრაქტიკულად უკვე ფეხმოკიდებული არიან იმ ქვეყანაში, სადაც ცხოვრობენ და რა თქმა უნდა, ამან გამოიწვია ამ ფონდის დაარსება და ამ ფონდის შექმნა. ჩემი ავტორობით გამოიცა, ამისათვის ჩემი ავტორობით გამოიცა ორტომეული წიგნი კომპასი და კომპასი ორი, რომლებიც იურიდიულ საცნობარო სახელმძღვანელოებს წარმოადგენს ნებისმიერ რუსეთის მოქალაქეებისთვის, ნებისმიერ რუსეთის არ მქონე მოქალაქეების პირთათვის და რა თქმა უნდა იმათთვის, ვინც იცის რუსული ენა. ფონდ კრედოს მეშვეობით ჩატარებული იქნა როგორც მოსკოვში, საქართველოს საელჩოსთან ერთად, ასევე თბილისში საერთაშორისო კონფერენციები თემებით საზოგადოებრივი ორგანიზაციების როლი რუსეთ-საქართველოს ურთიერთობების გაუმჯობესებაში, საქართველოს და აფხაზეთის მშვიდობიანი შერიგება სახალხო დიპლომატიის მეშვეობით, საქართველოს კულტურის წელიწადი და კვირეები რუსეთში, მოსკოვის ქართული სკოლების კომპიუტერებით აღჭურვა, სპორტული შეჯიბრებები და მათი ორგანიზაციების საკითხების მოგვარება. აფხაზეთიდან აფხაზ თანამემამულეებთან დისკუსიები მრგვალი მაგიდის ფორმატში და ბევრი სხვა მრავალი. ყველაფერი ეს ემსახურებოდა აფხაზეთის დაბრუნებას ქართულ სივრცეში თავისი იდენტობით, კულტურით და მრწამსით. ასევე ფონდ კრედომ სხვადასხვა მატერიალური დახმარება გაუწია აფხაზეთში, გალში მცხოვრებ თანამემამულეებს, ილორის სარესტავრაციო სამუშაოები, სოლიდური თანხა, აფხაზეთ-სვანეთის საავადმყოფოს ყველა მუშაკს 7 წლის განმავლობაში ხელფასი დანამატს უხდიდით ყოველთვიურად. ზემო სვანეთის მეწყერით დაზარალებულ მოსახლეობას გადაეცა ჰუმანიტარული დახმარება. ასევე შიდა ქართლის კერძოდ სამაჩაბლოს დაზარალებულ მოსახლეობას გადაეცათ ჰუმანიტარული დახმარება. ჩვენს მიერ დაფინანსდა ქალაქ თბილისში ნაძალადევის რაიონში მიწისძვრის შედეგად დაზარალებული 113 საჯარო სკოლის სრული რეაბილიტაცია. ასევე აფხაზეთიდან დევნილ მთავრობას გადაეცათ სასწრაფო დახმარების ახალი ავტომობილი. მესტიის რაიონში, სოფელ ლატალში 120 წლის უკან დანგრეული ივანე ნათლისმცემლის ეკლესია თავიდან ბოლომდე დავაფინანსეთ. და მეც თვითონ ჩემთვის ეს იყო ბედნიერი პერიოდი, როდესაც ორი თვის განმავლობაში მეც იქ თვითონ ვმუშაობდი იმ სოფლელებთან ერთად, ვინც უკვე ეხმარებოდა და გვეხმარებოდა ჩვენ ამ ეკლესიის აშენებას, აღდგენა-აშენებას. და ეს ყველაფერი მცირე ჩამონათვალია ჩემი ფონდის მიერ 25 წლის განმავლობაში, რომელსაც პირადი ბიზნესიდან ვაფინანსებდი. თუმცა სააკაშვილის რეჟიმის მიერ ქველმოქმედება, რა თქმა უნდა, არ ფასდებოდა და როგორც ვხედავთ, ეხლაც ებრძვიან უდიდეს ქართველ ქველმოქმედს. სააკაშვილის რეჟიმამდე ბატონ შევარდნაძისგან მივიღე პირადი მოწვევა და გადმომეცა ღირსების ორდენი ჩემი მოკრძალებული ღვაწლისათვის საქართველოს მიმართ. მაშინ ეს იშვიათობა იყო. ცალკე აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს გადაწყვეტილებით დავინიშნე აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის სრულუფლებიან წარმომადგენლად რუსეთის ფედერაციაში და ასევე გადმომეცა საპატიო სიგელი გაწეული ღვაწლისათვის. ყველაფერი ეს მაშინდელი ტელეარქივებში და გაზეთებში თავისუფლად მოიძებნება. ზოგადად გაზეთების დაიჯესტის კრებული თან მაქვს, თუ შემდეგ ინებებთ, მე ამას დაგიტოვებთ ან და როგორც მეტყვით. შოკის მომგვრელი იყო, როცა ციხეში ყოფნის დროს ჩემი ფონდის ხელმძღვანელი თამაზ მექვაბიშვილმა რეჟიმის ზეწოლისგან, ყოველ შემთხვევაში მე ასე გავიგე, თავი მოიკლა, რაც ჩემთვის დაუჯერებელია. ბიზნესის მცდელობა საქართველოში. ჩემს დაპატიმრებამდე 9 მარტი 2010 წელი სხვადასხვა ბიზნეს პროექტებში ინვესტირება მქონდა დაწყებული და სხვადასხვა უძრავი ქონების მესაკუთრე ვიყავი საქართველოში. აქედან დიდი რამოდენიმე პროექტი. შევარდნაძის პერიოდში ზესხოს, ქვემო სვანეთში სპილენძის და პიროტინის საბადო. ციხეში გავიგე, რომ ვისაც ჩემი დაპატიმრების შემდეგ უსაფუძვლოდ მიხტიდეს ჩემი კომპანიის 20 წლიანი ლიცენზია, გაურკვეველ ვითარებაში გარდაიცვალა. ასევე აუქციონზე შევიძინე ქალაქ ქობულეთის ცენტრალური პარკი 50,000 კვადრატული მეტრო, ანუ 5 ჰექტარი, სადაც მარინა პარკის და 40 სართულიანი სასტუმროს პროექტი მზადდებოდა პარკის ინფრასტრუქტურის შენარჩუნებით და თანამედროვე ტექნოლოგიების კეთილმოწყობით. ამისათვის ქობულეთის მუნიციპალიტეტის მხარდაჭერა იყო საჭირო, რისთვისაც შემაძენინეს, ანუ შევიძინე 150 დიდი ძვირადღირებული პალმები, რომლების ნაწილი ქობულეთის ნაცვლად ბათუმის ბულვარში დაირგა. 2002 წელს შეძენილ ავლაბრის პლატო მიწის ნაკვეთზე დავიწყე სასტუმრო ბუტიკის მშენებლობა შეთანხმებული პროექტით. ბორჯომში ნაკვეთი 3000 კვადრატული მეტრი, რომელიც კოდუას ოჯახმა გადაფარა. შემდეგ გაგიხსნით, თუ შემეკითხებით გადაფარა, მაშინ არ იყო ელექტრონული ვერსიები. წყალტუბოში ერთ-ერთი ობიექტი სათაფლიას რემონტი დაწყებული ჰქონდათ განაჩენის გამოტანამდე. ასევე ქსნის ქუჩის მარცხენა სანაპიროზე შევიძინე შეპესე კლაუსი თავისი მშენებარე ობიექტით, რომელიც თურმე დაყადაღებული ყოფილა ბანკის ვალის გამო და ამ ობიექტს მოჰყვა ჩემი დაჭერა, ვითომ და თაღლითობის მუხლით და აი ამ ბოლო დაბალი მშენებარე დაუმთავრებელი კლასის ობიექტისთვის უნდა გამეწირა და გამერისკა სხვა ელიტური და ძვირადღირებული ობიექტები, რომლებშიც უკვე დიდი ინვესტიციები ჩადებული მქონდა. თუმცა ბინასთან ერთად განაჩენით ყველაფერი ეს დამიყადაღეს და შემდეგ ნაწილობრივ ჩამომართვეს, რადგანაც ციხეში გამოკეტილმა ვერ შევასრულე დროში აღებული ვალდებულებები. საერთო ჯამში ჩემს მიერ მოზიდული ინვესტიციების მოცულობა შეადგენდა 750 მილიონ აშშ დოლარს, რაც უნდა მოხმარებოდა მსხვილი პროექტების ამუშავებას და დასრულებას. ესენი იყვნენ ზესხოს, ბოდიში? 750 მილიონი ისეთი კი, ეს ისეთი ციფრი იყო, ნამდვილად გეუბნებით. აი, ვამბობ, ეს შემდეგ ამოღებული იყო, ოქმი გაფორმებული იყო. ამას მოგიყვებით ახლა, აქვე. ზესხოს აქედან მსხვილი პროექტები, რაშიც პირველი იყო ჩემთვის და ძალიან მნიშვნელოვანი საქართველოსთვის. ზესხოს საბადოს ამუშავებას 20 წლის ვადით, სადაც 2000 კაცამდე დასაქმდებოდა და გზები დაიგებოდა. ქობულეთის პარკის პროექტის დასრულება, რომელზეც მოგახსენეთ. ავლაბრის პლატოზე ელიტური ბუტიკ სასტუმროს დასრულება და სხვა მცირე პროექტები. საერთო ჯამში 5000-მდე საქართველოს მოქალაქე უნდა დასაქმებულიყო. რომლის დამადასტურებელი ორმხრივი ხელმოწერილი მემორანდუმი ჩამორთმეულ და დალუქულ ოფისიდან ჩხრეკის დროს იქნა ამოღებული. მოგვიანებით ციხეში გავიგე თუ რატომ ჰქონდა რეჟიმს კარგი საინვესტიციო პირობები. უდავოა, რომ რაც შეიძლება მეტი ინვესტიციები უნდა ჩამედო, რომ შემდეგ დავეჭირეთ და წაერთვათ. ალბათ ეს მარტო ჩემს მიმართ არ იყო, რა თქმა უნდა, მერე ეს მე კარგად გავიგე. ცნობილია, რომ ეს სააკაშვილის რეჟიმის კარგად დამუშავებული მეთოდი იყო. ხალხის გაღატაკება, სამშობლოდან იძულებით გაძევება პურის ფულის შოვნისათვის და უცხოერების მასიური შემოყვანა და მოქალაქეობის მიცემა და რისთვის? ალბათ იოლი მმართველობისათვის. მე კი ჯერ აფხაზეთიდან საშუალო სკოლის შემდეგ რუსეთში წავედი და რუსეთიდან 40 წლის შემდეგ ოცნებად მქონდა საქართველოში გადმობარგება და დაფუძნება. რეჟიმმა კი ეს რა თქმა უნდა იცოდა და არა მარტო ეს, მან იცოდა ჩემი წარმატებული მატერიალური და ფინანსური მდგომარეობა. მე კი დიდი გულისხმევით და ენთუზიაზმით დავიწყე ევროპიდან საქართველოში მსხვილი ინვესტორების ჩამოყვანა. რეკლამას ვუწევდი ჩემს მიერ შეძენილ და სხვა საინვესტიციო პროექტებს. რამაც საბოლოოდ შედეგი გამოიღო და შედგა მემორანდუმი აი ამ თანხაზე 750 მილიონი აშშ დოლარის ინვესტიციის მოზიდვა საქართველოში და მეორე დღეს ამ შეთანხმების აღსანიშნავ 60 კაციან ბანკეტზე რესტორან ბაბილოში. სადაც დარეგისტრირებული ახალი კომპანიით და სხვა დოკუმენტებით მივედი, 10 სპეც დანიშნულების მანქანით და პაპარაციების თანხლებით უცხოელ ინვესტორების წინაშე დამაპატიმრეს. ალბათ იცოდა მათ გუნდმა, რომ დიდი დრო არ ქონდათ დარჩენილი და არ დაელოდნენ ამ ინვესტიციას და იქიდან დაიწყო შემდეგ ჩემზე ყველაფერი ეს ქმედებები. დაპატიმრება და წამება. შემოვიფარგლები, რა თქმა უნდა, მაგრამ დაპატიმრებამდე, როგორც ეკონომიკის მეცნიერებათა დოქტორი და პროფესორი, მოსკოვის ერთ-ერთ სახელმწიფო უნივერსიტეტის ლექტორი ვიყავი და ამ პოზიციიდან სამი დღე საქალაქო განყოფილების საკანი და პირველი მოლოცვა. ამ საკანში ნარჩემაშვილი იჯდაო. კარგად ამყოფოს ღმერთმა, სადაც არის. საკანი სქელი მტვერის ფენით იყო დაფარული და რომ შევედით ხელსაბანზე წამოწოლილმა პატიმარმა მითხრა: ნელა შემოდით, თორემ მტვერში დავიხრჩობითო. დილით დამლაგებელი შემოდიოდა ცოცხით. ცოტა წყალს მიაშხურებდა ბეტონის იატაკს, მტვერს მიხვეტ-მოხვეტავდა იქით-აქით და მტვერით სავსე პატარა საკანში მკერდში ცხვირჩაყოფილები ველოდებოდით მიწის მიზიდულობის კანონს. აქედან დაიწყო ჩემი წამება. შემდეგ ისევ მომილოცეს, რომ ციხეზე გადავყავდით. და 11 დღე. ამას ჩქარაც გავკითხავ. ბატონო ბესარიან, ეს პირველი რაც მოყევით, ეს ხდება მოდულში, როგორც მივხვდი, ხო? ეს საქალაქო განყოფილებაში. თბილისის საქალაქო განყოფილებაში. თბილისის საქალაქო. ეს სამდღიანი წინასწარ დაპატიმრების ისა რა ქვია? ნუ ეს რას ვუწოდებ? ხო. შემდეგ ისევ მომილოცეს, რომ ციხეზე გადავყავდით და 11 დღე კარანტინში გავატარე. კარანტინის საკანი, 18 კვადრატული მეტრი, 40-ზე მეტი კაცი, შმორის სუნი, ერთმანეთში კამათი, აქედან რომელიმეს გარეთ გაყვანა და საწყალის ბღავილი, საჭმელი მხოლოდ პური და ონკანის წყალი, გინება, შეუწყვეტავი ცემა ტყეპა, შემზარავი ხმამაღალი საუბრის ზმუილი და უცებ რკინის კარებზე გარედან რაღაც მძიმის დარტყმა და როგორც ბომბის ხმა, სრული სიჩუმე 3-5 წუთი. და შემდეგ ეს ყველაფერი თავიდან. 40 გრადუსიანი სიცხე, წყლით სავსე ბუშტები პატიმრების ტანზე და ხელებზე. ჩამოჯდომა მხოლოდ 7-8 კაცი და ამისათვის საათობით რიგი. ასეთგვარ ფაქტებზე სხვებმაც ბევრი ილაპარაკეს. საინტერესოა, მხოლოდ ერთი დღე რომ გაატაროს სააკაშვილმა ასეთ პირობებში, მიხვდებოდა რამეს, რა ჩაიდინა და რა გაუკეთა ქართულ ხალხს და საქართველოს და ქართველ ერს. ერთ დღესაც ჩამიყვანეს, სადაც ახალდაჭერილები შემოჰყავდათ. იქ მომათავსეს. ერთ მეტრონახევრიან ფეხზე დგომით საკანში, სადაც 4-5 საათი, 5 საათამდე ვიდექი. ვნახე შემოიყვანეს 25 წლის, ეს ისე იყო განლაგებული საკანი, რომ აი წინ დიდი დერეფანი იყო ფართე, სადაც ერთი მაგიდა იდგა და იქ ეგრეთ წოდებული, არ ვიცი ექიმი თუ ვინ იყო, თეთრი ხალათი ეცვა და უნდა გაესინჯა ახლად შემოყვანილი. ვნახე შემოიყვანეს ეს ახალგაზრდა 25 წლის მამაკაცი, მეც შემოწმების დროს რაღაც წუნი აუღეს და წრეში მოქცეული 10-მდე ბადრაგმა. მთელი ძალით და ღონით დაუწყეს ცემა. სცემდნენ სანამ საცოდავმა რეაგირება ნარტყამზე არ შეწყვიტა. მხოლოდ ყრუ ხმა მესმოდა მისი სხეულიდან. მე წინასწარ გაფრთხილებული ვიყავი, გისოსებთან უნდა მდგარ ვიყავი და მეყურებინა. დაღლილ დაქანცულ ფეხზე დგომით, თვალებდახრილი გისოსებზე ხელჩაჭიდებული, ფეხის დარტყმამ რამაც თითები დამიზიანა, შოკში ჩამაგდო და ციხის ოფიცერმა მიყვირა. თუ საჭირო იქნება, შემდეგ შემეკითხეთ და გეტყვით, ზოგიერთის გვარები რა თქმა უნდა ვიცი. უყურე ბიჭო, უყურე, უარესი მოგივა თუ არ აღიარებ დანაშაულს. ის საცოდავი კი ერთი ბადრაგის სიტყვების შემდეგ მე მგონი ნამეტანი მოგვივიდაო, დაიბრიდა მაგისიო. შემდეგ. ფეხებზე ჩაჭიდებული ორმა წაათრიეს კორიდორში, რამაც სისხლის რამოდენიმე სქელი კვალი დატოვა. სასამართლოში წაყვანა მიახლოებით ერთი კვირა კვირანახევარში მომიწევდა. ეს საინტერესოა, შემდეგ მივხვდებით ბოლოში რატომ, იმიტომ რომ მე ორივე საქმე, სამოქალაქო და სისხლის საქმე ორივე გახსნილი იყო და ამიტომ მიწევდა ძალიან ხშირად სასამართლოში სიარული. ეს პროცესი დილით 6 საათზე იწყებოდა, გინებებით და შეურაცხყოფებით. წაყვანის დროს გავივლიდით კორიდორში, სადაც უნდა გვენახა. წარმოიდგინეთ. წელს ზემო მშიშველი მამაკაცი, ხელებ და ფეხებ გაშლილი გულაღმა რკინის ბორკილებით გაკრული ბეტონის იატაკზე და თავზე ჩაფხუტით. ჩემთვის ეს შემზარავი იყო, როგორც სხვებისთვის, რა თქმა უნდა. და როცა ერთ პატიმარს ვკითხე, ჩაფხუტი რათ უნდა მეთქი? არ მესმოდა ჯერ ეს ამბავი, ახალი ვიყავი იქ. ასე მიპასუხა, თავი რომ არ დაიზიანოს, მოიკლავდა. მეც მქონდა ასეთი, ეხლა, როდესაც იქ ადვოკატებს ველოდებოდი, ვიფიქრე რომ თავი უნდა დავარტყა და უნდა გავითიშო. ისეთ მდგომარეობაში ვიყავი. შემდეგ შემოწმება. ყველას გვაშიშვლებდნენ და თუ შეაგვიანებდი, კისერში წარტყმა იყო, გინება და ცემა. ავტობუსში ჩასხდომამდე იგივე პროცედურები. ავტობუსში რამოდენიმეჯერ პატიმრების სიმრავლისაგან ცალ ფეხზე ვიდექი და ძლივს ვანაცვლებდი ერთი მეორეს. შემდეგ სასამართლოს სარდაფები 60 კაცამდე, შემჭიდროებულად და შემდეგ სასამართლო პროცესი 3-4 საათზე. წარმოიდგინეთ, 6 საათიდან ეს ყველაფერი სასწავლი რაღაცა და შემდეგ ჩემი სასამართლო პროცესები პრაქტიკულად თითქმის ყველა იყო დღის მეორე ნახევარში. ერთხელ ჩემი მოწამვლის შემდეგ, ამაზე არ ვილაპარაკებ, მედიცინური ყველაფერი დასკვნები წამოღებული მაქვს, თუ შემდეგ გექნებათ ამის სურვილი, ამას დაგიტოვებთ. ჩემი მოწამვლის შემდეგ სასამართლოს სარდაფებში სირბილით უნდა გამევლო ბადრაქთა კორიდორში. ჩქარა სიარული უკვე აღარ შემეძლო, 90 კილოგრამიდან ალბათ 65 კილო ვიქნებოდი. ამ დროს ვიღაცამ უკნიდან შემაგინა და კოკა-კოლის 2 ლიტრიანი სავსე პლასმასის ბოთლი მესროლა, რომელიც მარჯვენა მხარზე მომხვდა. რამოდენიმე მეტრი წინ გადავარდი ბეტონის იატაკზე და აუტანელი ტკივილი ვიგრძენლი. შემდეგ მომასულიერეს. ცალკე, ეგრეთ წოდებულ ფუქში გამათრიეს. მომაწესრიგეს და მოსამართლესთან შესახვედრად გამამზადეს. და ყველაფერი ამის შემდეგ მანტიით შემოგარსული, კეთილი სახის მოსამართლე და ტელეფონებით ხელში მოსაუბრე ბედნიერი პროკურორები. პროკურორის გვარიც ვიცი და რა თქმა უნდა მოსამართლისაც. ეს ჩემს იმაში ყველაფერი არის. მთელი თვის განმავლობაში ადვოკატებთან ორ პატიმარზე დაყრდნობით გადავყავდი. მაგრამ როდესაც თავისუფლებაზე გამოვედი დიდება ღმერთს, 10 წელი მხრის ტკივილი არ შემწყვეტია და როცა ხელის მოძრაობა შემეზღუდა 2022 წელს ოპერაცია ჩამიტარდა, მყესები მქონია გაწყვეტილი. ამ მხარზე კიდევ რუსთავის მე-16 ციხეში დამიმატეს და მყესები მქონია გაწყვეტილი და ეს ძვლების ერთმანეთში, რა თქმა უნდა, გაუსაძლისი ტკივილები იყო. ანესთეზიის დროს პრაქტიკულად, როდესაც ოპერაცია ჩამიტარეს, გულის შეჩერებაც დამიფიქსირდა ცოტა ხნით. საკანში გულის ინფარქტი გადავიტანე. 10 საათი უგონოდ ვიყავი, ვერ ვლაპარაკობდი და ვერავის ვხედავდი. ხმები კი მესმოდა. მოკვდა, მოკვდაო. პატიმრებმა პულსი დამითვალეს 18-20 აქვსო. პულსს ითვლიდნენ, ეხლა თქვენ გაგეგებათ, რომ ასე ურტყამდნენ და ითვლიდნენ, რომ მიახლოებით ეს ყოფილიყო. ექიმი სამი დღის შემდეგ შემოვიდა. ყველაფერი ამას მოჰყვა მოციმციმე არითმია, რასაც თან ვატარებ. ტუბერკულოზების საშხაპეში ორჯერ მაბანავეს, გაუსაძლის ცხელ წყალში. ისედაც გვაბანავებდნენ გაუსაძლის ცხელ წყალში, მაგრამ შემდეგ გავიგე და მითხრეს მე რომ გაგიმართლაო. ანუ გამიმართლა, არ გამიმართლა, უბრალოდ დიდება ღმერთს, სხვანაირად ეს შეუძლებელია, რომ იქიდან მე ასე გამოვედი. გლდანში ფიზიკურად ცემის დროს ვლოცულობდი, რაც ძალიან უკვირდათ. ყოველ კვირას რამოდენიმე დღეში სამწუხაროდ ამას ვხედავდი, ეგრეთ წოდებული რეშკიდან გვამები გამოგვქონდათ. მათი ყვირილი, ქრისტიანები არ ხართ, რა შვრებით, მთელი ამბავი. და შემდეგ 12 საათზე, პირველ საათზე, აი ასე, ბევრჯერ მინახია გვამები გამოგვქონდათ გლდანის ციხიდან. ორი წლის შემდეგ რუსთავის მე-16 ციხე, ნახევრად მკაცრი, ხალხთან ურთიერთობამ ცოტა გამომაფხიზლა. მაგრამ ამ სამი წლის ყოველივე ერთი დღე ჩემთვის არასდროს არც ერთი დღე არ დამავიწყდება, ეს წამება იყო. როდესაც გამოჩნდა საქართველოს ერის კაცი, ბატონი ბიძინა ივანიშვილი, დიდი იმედი გამიჩნდა და რეჟიმის საწინააღმდეგო 10 დღიანი შიმშილობა გამოაცხადე. მოტივაცია, მოგეხსენებათ, ამ დროს აუცილებელი იყო. ანუ რისთვის შიმშილობ? და მე შევადგინე ორ პუნქტიანი მოტივაცია და წარმოიდგინეთ, სადღაც 2 საათი იყო ციხეში ნახევრად მკაცრი თავისუფალი დრო და ამ 2 საათში 3000 პატიმრიდან 1500 ხელმოწერა ამ მოტივაციაზე შევაგროვე. ამას შემდეგ რა მოხდებოდა ნახეთ ეხლა, რა წერია ამ მოტივაციაში, რომლის ქსეროასლებიც აქ უკვე მაქვს და მოვიტანე. პირველი. ნუ შეიძლება ეს არ იყო ისეთი ვთქვათ აკადემიურ დონეზე, მაგრამ ნუ პატიმრები ეხლა იქიდან აქედან მე რო გამოაცხადე, შემდეგ ასე დაიწერა. მოვითხოვთ იუსტიციის მინისტრის ზ. ადეიშვილის და მთავარი პროკურორის ზ. მ. ზოდელავას როგორც მთავარი მოქმედი პირების პასუხისმგებლობაში მიცემას, როდესაც ისინი თავიანთ კაბინეტებში და კრესლოებზე ისხდნენ ჯერ კიდევ. მეორე, მოვითხოვთ საქართველოს ციხეებში ამჟამად მყოფ პატიმრებს, ვისაც სასამართლოს მიერ მისჯილი აქვთ სასჯელის მოხდა საერთო რეჟიმის კოლონიაში, მაგრამ მათ გამოიარეს გლდანის ან სხვა მკაცრი რეჟიმი გატარებული გარკვეული დროით, ასეთ პატიმრებს მკაცრ რეჟიმში გატარებული ერთი წელი ჩაეთვალოთ 3 წლის ვადად. ხოლო ვინც გამოიარა ნახევრად დახურული მკაცრი რეჟიმი, მათ ჩაეთვალოთ ერთი წელი 2 წლის ვადად. და რა თქმა უნდა, თუ კი იქ წლები არ იქნებოდა, დღეები ან თვეები, იგივე სისტემით იქნებოდა. ეს იყო ჩვენი მოთხოვნა. ამ მოტივაციას 1500 პატიმრამდე მოაწერა ხელი და 100-მდე პატიმარმა მხარდაჭერა გამომიცხადა და ჩემთან ერთად დაიწყო შიმშილი. აქ ძალიან საინტერესოა. შემდეგ რა მოხდა და როგორი ციხე ჰქონდა სააკაშვილის რეჟიმს. ასეთ მოტივაციას სიკვდილს შერიგებული კაცი თუ მოიფიქრებდა და გამოაქვეყნებდა. ხელმოწერების ქსეროასლები აქვე მაქვს, ჩაგაბარებთ, როგორც გითხარით. შემდეგ გავიგე, რომ ეს სხვა ციხეებსაც გადაედო და გავრცელდა, რაც მწამებლური რეჟიმის ხელას შეუწყობდა ხელს. ამიტომ ნახევრად მკაცრი ციხე სრულიად გაამკაცრეს, ანუ ორსაათიანი ჰაერზე გასვლაც ყველასთვის აკრძალეს და ამისათვის დამიპირისპირეს ყველა ციხის მაყურებლები და სხვადასხვა ციხის რანგის პატიმრები. მათ საქმე, როგორც ამბობენ, გამირჩიეს და თუ შიმშილობას არ შევწყვეტი, წელში გადამტეხდნენ. ერთი პატიმარი ჩემი მე-16-ში შესვლის დროს უკვე ეტლით გამოჰყავდათ გარეთ და პრაქტიკულად ამაზე მიმითითეს. მოტივაციების ტექსტმა მიშველა, რა თქმა უნდა, წელში გადატეხა. იმიტომ რომ თითქმის ყველა პატიმარს იგივე გლდანის ან და სხვა მკაცრი დაწესებულებები დიდი დროით გავლილი ქონდათ. მე მაგალითად გლდანში 2 წელიწადი მამყოფეს. ეს აქ არ მიწერია, მაგრამ გეტყვით ახლა რომ პრაქტიკულად ჩემი ბოლო სასამართლო მეცხრე თვის თავზე, თუ არ შევცდები, 11 საათზე და 30 წუთზე მიიღო მოსამართლემ. ანუ ან მე უნდა გავეშვით, ან და უკვე უნდა დავეტოვებინეთ და ამის შემდეგ აი ეს ასე მოხდა. რაც შეეხება ჩემ შიმშილობას, რადგანაც ესე იგი იმ ეგრეთ წოდებულ გარჩევაზე ბევრს ჰქონდა ეს გავლილი, ამიტომ გადაურჩი ამ წელში გადატეხას და ულტიმატუმი დამიყენეს, რომ სხვებს შეაწყვეტინეთო შიმშილობაო. მე ვუთხარი, აქ ყველა თავისუფალია, მე ვუთხარი, მე როგორ უთხრა ეხლა ვინმე სად ექიდა შეაწყვეტინე შიმშილობა. მაგრამ მე ვუთხარი ყველაფერს შევეცდები და გავაკეთებ მეთქი. რა თქმა უნდა, შემდეგ ყველამ გამიგო და მე დავრჩი მარტო და გავაგრძელე შიმშილი, სადაც 10 დღე ვიშიმშილე. ამის შემდეგ კი 10 დღიანი კარცერი, რის აღწერასაც ვერ შევძლებ. ცემა ტყება, რა თქმა უნდა, შეურაცხყოფა, თუმცა ერთი პოზიტიური მომენტი მაინც მინდა, რომ ჩემი თავი გამოვაკეთო ასეთი რაღაცა. მოგიყვებით. როდესაც ჩამიყვანეს კარცერში, ერთი ახალგაზრდა მამაკაცი, ალბათ ერთი 35-40 წლის იქნებოდა, სპორტიული ტანის, ხო და აი ასე ციხის სლენგებით, შმონი იწყება, შემაგინა, ხელები ფეხები გაშალე. მოვიდა ჩემთან, ის დაბალ-დაბალი ტანის იყო და რო დამიწყო სხევლის, ნუ შემოწმება თუ მაქვს რამე ისეთი აკრძალული საგანი, ყურში ჩამჩურჩულა. ბაბუ, ვიცი, ძლიერი პრესი გაქვს, იქ ცოტა ვმოძრაობდი უკვე ზონაზე დავიწყე და რო დაგარტყამ, პრესი გაიმაგრე და ძირს დავარდი. გაიგე? მე ვუთხარი კი მეთქი. ჩავიჩურჩულე მეც. და ასეც მოხდა. შემდეგ ზემოდან წიხლი დამახვია და ასე წავიდა. ანუ იმ ადამიანზე, იმ ახალგაზრდაზე ყოველთვის ვლოცულობ. იმიტომ რომ ის ვალდებული იყო, რომ შეესრულებინა. მაგრამ არც დარტყმა იყო ისეთი ძლიერი და ნუ, მაგრამ ხო წარმოგიდგენიათ. ეს მან ჩაატარა იმისათვის, რომ ნუ არ უნდოდა, მაგრამ იძულებული იყო რეჟიმისგან. კარცერის შემდეგ გავიდა გარკვეული დრო და ციხის ოფიცერმა კარცერში რამდენი ადამიანი იყავით და რამხელა იყო თვითონ? მარტო. საკანი რამხელა იყო? ძალიან დიდი საკანი იყო, ერთი 30 კაცი დაეტევოდა მანდ. ნუ ეხლა იქ მე იმას არ მოვყვები, რომ იქ გრძელი რაღაცა ცალკე მდგომი შენობა ყოფილა და გარეთ იყო დაბმული ქოფაკი კავკასიელი ძაღლი. და მე თვითონ მყავდა ასეთი ძაღლი და ვიცი მათი ვთქვათ ასავალ-დასავალი და ეს ძაღლი ღამით მსახურობდა და ყეფდა. წარმოიდგინეთ თქვენ, მთელი ღამე ყეფა. და შემდეგ არ ვიცი, ისეთი რაღაცა მოახერხე, ავძვერი იქ რკინის საწოლებზე ამბავი იქით-აქით და დავუწყე ამ ძაღლს საუბარი. და ალბათ მეხუთე დღეს ერთმანეთის ის გამოვნახეთ და ვეფერებოდი და ის უკვე აღარ ყეფდა. ყეფდა მხოლოდ იმ პერიოდში, როდესაც რაღაცას შეამჩნევდა. მაგრამ ჩემთან მოდიოდა და ვოთ მისი სუნთქვა მესმოდა. და ამან მოგცათ ღამე ძილის საშუალება? ამან მომცა მთელი ღამე, თორემ ის საერთოდ შეუძლებელი იყო იქ ძილი. გასაგებია. ნუ ეხლა იქ შემდეგ შემოვიდა ციხის უფროსი, დამიმატა ჩემ თეთრეული თუ გქონდათ? არაფერი, ამისი ვთქვათ ერთ-ერთი ნაწერი ჩემი ადვოკატის მიერ მაქვს, ამასაც დაგიტოვებთ, რომ არც ჯაგრისი, არც არაფერი, არც არაფერი არა. რაზე გეძინათ ღამე? რკინაზე. რკინაზე. რამდენ ხანს გასტანა ამან კარცერში? 10 დღე. 10 დღე რკინაზე მე 10 დღეს გამომიშვეს, მე 10 დღეს გამომიშვეს. გადაგიყვანეს უფრო სწორად. დიახ. კარცერის შემდეგ გავიდა გარკვეული დრო. ანუ მე იქ მონასმენი მქონდა ასეთი რაღაცა, რომ თუ კი ძლიერად ებრძვი, მაშინ გაღიარებს თითქოს და სისტემა და გაკვირდებიან ასეთი ვარიანტით. და ალბათ შეწუხდნენ რეჟიმის უფროსები და 11 დღე ისა ხო და გარკვეული დროის შემდეგ ციხის ოფიცერმა 11 პატიმარს პრეზიდენტის შეწყალების ბრძანება წაგვიკითხა, სადაც მეც ვიყავი. მე მესმოდა, რომ ხელს მოაწერი და 2 საათის შემდეგ სახლში ვიქნებოდი, თუ ხელს მოაწერდი და თუ არა 5 წელიწადი ციხე წინ მელოდა. ვიცოდი, რომ ჩემი ხელმოწერა დანაშაულის აღიარებას. აღნიშნავდა. და ამიტომ მე უარი ვთქვი და ხელი არ მოვაწერე. ეს ფაქტები მაშინდელ მასმედიას მიღმა არ დარჩენია, რისთვისაც ვინც გააჟღერა და ვინც დაწერა, ყველას მადლობას ვუხდი. ზოგადად გაზეთების დაიჯესტის კრებული თან მაქვს, როგორც გითხარით, და ასევე YouTube-ში ბლომად არის ჩემი ციხის გარკვეული რაღაცა კადრები, ციხიდან გამოსვლა და კიდევ ბევრი სხვა რამ. ეხლა ბრალის შესახებ. უშუალოდ ჩემი ბრალის შესახებ განცხადებაში იურიდიულ ენაზე ყველაფერი მოცემულია. მე კი მხოლოდ რამოდენიმე თეზისებით შემოვიფარგლები. ცნობილმა ნოტარიუსმა ბრჭყალებში, რა თქმა უნდა, გინტურმა 2007 წელს 7 სექტემბერს გააფორმა ნასყიდობის ხელშეკრულება შეპესე კლაუსის 100%-იანი წილის ყიდვის შესახებ, რომელშიაც ორივე მხრის ქმედითუნარიანობა დადგენილი იყო და ფულის გადახდა ნოტარიუსამდე გამყიდველისთვის დადასტურებული იყო, რომელსაც ესწრებოდა ალექსანდრე თალაქვაძე, ის ვინც გახდა შემდეგ ამ რეჟიმის პრაქტიკულად თანამონაწილე, ანუ დაზომბირებული და ესწრებოდა ჩემი მინდობილი პირი, ჩემი ძმა ძუბა ხვითელიანი. მე საერთოდ იმ ქალბატონს არც ვიცნობდი, ვისგანაც ეს შეპესე კლაუსი შევიძინე. ჩემი მინდობილი პირი აკეთებდა ამას. მეორე, პროკურატურის საბრალდებო დასკვნაში შავით თეთრზე უწერიათ. ბესარიონ ხვითელიანმა ა თალაქვაძეს გადაუხადა 1 800 107 დოლარი ობიექტის საფასური. და ეს ობიექტი უნდა დასრულებულიყო, ეს მშენებარე იყო. სხვადასხვა ტრანშებით გადახდილი, ეს დაადასტურა თვითონაც იმ თალაქვაძემ. და თალაქვაძემ ეს თანხა მithვისა და ამ დროს ალექსანდრე თალაქვაძე სასამართლო დარბაზიდან გაანთავისუფლეს. რა გასაკვირია, მაგ თანხას მას ვინ შეარჩენდა. ამ დროს სასამართლოს დადგენილი აქვს, რომ ალექსანდრე თალაქვაძე იზოლდა კლაუსს, არ შეგეშალოთ მან, არის იზოლდა კლაუ, როდესაც ვიტყვი ი კლაუ და შეპესე კლაუსი. ეს მისი შეპესე, მისი გვარის რაღაც სახელწოდება იყო. ხო და ალექსანდრე თალაქვაძე იყო ამ შეპესე კლაუსის 100%-იანი მფლობელი და არაოფიციალური პარტნიორი. ეს სასამართლო ოქმებში წერია. როგორ შეიძლება სასამართლომ იმსჯელოს რაღაც არაოფიციალურ პარტნიორზე? და ხო და ამ თალაკვაძის 50% მის მეუღლეს ეკუთვნოდა და 50% ქონდა გაფორმებული ამ ი კლაუზე, იზოლდა კლაუზე. ამ დროს იზოლდა კლაუმ 4-5 თვის შემდეგ დაარეგისტრირა იუსტიციის სახლში ნასყიდობის ეს ხელშეკრულება. რატომ? თუ ფული არ ქონდა მიღებული? ხომ შეეძლო გაეუქმებინა? რა თქმა უნდა კი. და რატომ იზოლდა კლაუმ ხელათვე არ მიმართა სამართალდამცავ ორგანოებს, არამედ ერთი წლისა და 4 თვის შემდეგ? უდავოა, რომ ისიც და თალაკვაძეც გახდნენ რეჟიმის გეგმის თანამონაწილეები. სააპელაციო სასამართლოზე მბრალდებელმა პროკურორმა სასამართლოს მიმართა შუამდგომლობით, რომ ბესარიონ ხვითელიანს ქონება უსამართლოდ აქვს ჩამორთმეული. ეს ოქმი და შუამდგომლობა სასამართლოში არსებობს. და ბოლო, სასამართლომ განიხილა სისხლის და სამოქალაქო წესით ერთი და იგივე საქმე ორ სხვადასხვა სასამართლოში. პირველი, სისხლის სამართლის წესით, სადაც მომისაჯეს 8 წლიანი პატიმრობა და ორჯერ ნაყიდი ერთი და იგივე ქონების კონფისკაცია და სახელმწიფოსთვის უსასყიდლოდ გადაცემა და დამატებით 1 მილიონი ლარის ჯარიმა სახელმწიფოს სასარგებლოდ. ეხლა წარმოიდგინეთ, თუ ვიმსჯელებთ, რომ მე ბესარიონ ხვითელიანმა მოვიპარე, ან წავართვი, ან თაღლითობით მივითვისე კერძო პირისგან ქონება და ამ დროს არც მე არ ვიყავი საჯარო მოხელე და არც შეპესე კლაუსი არ იყო სახელმწიფო ორგანიზაცია. ანუ საქმე განიხილებოდა ორ კერძო პირს შორის და აქედან გამომდინარე, რა სამართლის წესით ჩამომართვა სასამართლომ, სააკაშვილის სასამართლომ ორჯერ შეძენილი ქონება და არ დაუბრუნა ეგრეთ წოდებულ დაზარალებულ იზოლდა კლაუსს. არამედ უსასყიდლოდ გადასცა სახელმწიფოს. რაც შეეხება ორჯერ ნაყიდ ქონებას, აგიხსნით. როგორც მოგახსენეთ, ჯერ ის ვიყიდე სანოტარო ბიუროში გაფორმებული ხელშეკრულების საფუძველზე, რომელიც თვითონ იზოლდა კვლავ 4 თვის შემდეგ, როგორც გითხარით, როგორც უფლებამოსილმა პირმა შპს კლაუსის დირექტორმა თვითონ დაარეგისტრირა და მხოლოდ წელიწადნახევრის შემდეგ მიჩივლა. მეორეჯერ იგივე ობიექტი იძულებით შევიძინე აუქციონზე, რადგანაც მოტყუილებით შემომაჩეჩეს ი კლაუს ბანკის ვალის მიერ დაყადაღებული ქონება. ანუ პირველად რო შევიძინე, შემდეგ გამოჩნდა მხოლოდ ბანკი. ეს ყველაფერი დამალული იყო ჩემს მიმართ. თანაც მე აქ არ ვიმყოფებოდი და რა თქმა უნდა, ასეთ ვთქვათ დიდ რაღაც გარიგებებზე და დიდი ფულის ანგარიშები იყო, რა თქმა უნდა, ამას ბევრი ინტერესებიც მოჰყვა სხვისი და დაგეგმილი იყო ყველაფერი ეს. ასე რომ ეს დამიმალეს, რომ დაყადაღებული იყო და რის გამოც აუქციონზე გადავიხადე 450 აშშ დოლარი და ამის შემდეგ მოხდა ამ ქონების ჩემ სახელზე დარეგისტრირება. თუ არ გადავიხდიდი, ის ჩადებული ფულიც დამეკარგებოდა და წყალში გადამეყრებოდა. ამიტომ მე უკვე იძულებული გავხდი, ყველაფერი მომეზიდა და ეს ასე კონკრეტულად რა ქონებაზე არის ლაპარაკი? ეს არის ქსნის ქუჩის მარცხენა სანაპიროზე, ზარმაცების ხაზს რო ეძახიან, არ მისული იქამდე რიყის ვთქვათ რაღაცა და ამბავი. ის იმდენად მე არ მაინტერესებდა, მაგრამ იმ ალექსანდრე თალაქვაძემ ეხლა გამაცნო ისეთი პიროვნებები, რომელიც ვთქვათ, ნუ იგივე დავით სააკაშვილი და რაღაცა და მე იმედი მქონდა, რომ ვთქვათ, ამ კუთხით მე, რა თქმა უნდა, თანაც ის ჩემთან უკვე იმაშიც იყო ნამყოფი, კვიპროსზე ჩამოსული და ვინ, დავით სააკაშვილი? რატომ იყო? ანუ მე შესწავლილი ვყავდი ამ სისტემას თავიდან ბოლომდე. რატომ იყო დავით სააკაშვილი ჩამოსული? ნუ მოხდა საუბარი, რომ მე იქ მაქვს სახლი რაღაცა, სხვათა შორის მაგ სახლზე მინდა გითხრათ, ეგრეთ წოდებული მაპატიეთ ამ სლენგის ნასეტკა ადვოკატების ყურში რო ჩამჩურჩულა, ბატონო ბესარიონ, რა უსინდისოები არიან, კვიპროსის სახლიც უნდათო. ნუ წარმოიდგინეთ ეხლა მთელი ეს მთელი კასკადი ამის. ვინ გაგაცნოთ დავით სააკაშვილი? ამან თვითონ ალექსანდრე თალაქვაძე. გასაგებია. შემდეგ ალექსანდრე თალაქვაძემ და ამ საუბრის შემდეგ მოხდა და რა თქმა უნდა ადვოკატის სახელები და გვარები რო გვითხრათ? უკაცრავად? აი ადვოკატები რომელიც ბრძანეთ, სახელი და გვარები რო გვითხრათ. ადვოკატები იმდენი მყავდა, მოკლედ არა, თქვენ როგორი ეპითეტებითაც მოიხსენიეთ ეხლა, ვინც იყვნენ, ვინც რეალურად თქვენ ინტერესებს არ იცავდა და მეტიც კანონს არ ვღებდა და თქვენი ინტერესების საწინააღმდეგოდ მოქმედებდა. მე მინდა გავიხსენო ერთი ადვოკატი, რომელიც შემოვიდა ჩემთან, დღეს იმას ძალიან ხშირად ვხედავ ტელევიზორის ეკრანებზე, ეს არის გიორგი მშვენიერაძე, შემომიგზავნეს ვიღაციდან და წარმოიდგინეთ თქვენ, რომ ანუ მაგი მეუბნებოდა, რომ აუცილებლად გაგანთავისუფლებთ და ბოლოს მითხრა, რომ შენ ამისათვის 5 მილიონი დოლარი უნდა გადაიხადო. ვინ შემოგიგზავნათ გიორგი მშვენიერაძე? რა არ ვიცი, ამას ვერ გეტყვით, ნაცნობებით ეხლა მე იქიდან შიგნიდან ამას ვერაფერს ვერ ვაკონტროლებდი, იმიტომ რომ სხვადასხვა ბევრი ადვოკატი. ეს როგორ შემოგიგზავნეს, როგორც დამლაგებელი? ბოლო ადვოკატი. ბრალებში დამლაგებელი, საქმის დამლაგებელი? უკაცრავად? ის როგორ შემოგიგზავნეს, როგორც საქმის ეგრეთ წოდებული დამლაგებელი თუ რა თქმა უნდა ასე გამოდის. ანუ ჩემთან მოლაპარაკება, რომ მე როგორმე ვთქვათ, გავსულიყავი გარეთ რა. აი ერთი გვარი და სახელი, ნუ ეს გიორგი მშვენიერაძე ახსენეთ და სხვა გვარებიც რო სხვა გვარები, ერთი ნეფარიძე იყო, ერთი გაბრიჩიძე იყო, ერთი ჯოხაძე იყო, ხაჭაპურიძე იყო, ნინო დამავიწყდა გვარი. მარიამიძე, მარიამიშვილი, არ ვიცი. კი ბატონო, შემდეგ? და აი ეს მინდა ვთქვა, რომ აი ასე ორჯერ ნაყიდი ეს ქონება, გაფორმებული ქონება, როგორ შეიძლება სააკაშვილის სამართალმა ახსნას ამდენი უკანონო სასჯელის შემდეგ დამატებით კიდევ 1 მილიონი ლარის ჯარიმა სახელმწიფოს სასარგებლოდ. ანუ ყველა მხრიდან ყველანი უნდა დაეკმაყოფილებინათ თავიანთი თავის ჩამორთმეული ქონებები, ჩამორთმეული ლიცენზია და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ამას ყველაფერს ისინი გადააფორმებდნენ თავიანთ ახლობელ ან ფიზიკურ, ან იურიდიულ პირებზე და ერთ ლარად თუ რაღაცად ალბათ გაყიდიდნენ და ასე დაიმკვიდრებდნენ წართმეულ ქონებას. მეორე საქმე, საქალაქო სასამართლოში იგივე ქონების თაღლითური გზის შეძენისას წარმოიდგინეთ, იქ სისხლი მომისაჯეს, ჩამომართვეს, წამართვეს, რაც შეიძლებოდა წართმევა და ეხლა უკვე ქალბატონი იზოლდა კლაუ, რომელიც მათთან თანამშრომლობდა, რომელსაც ბანკის ვალი ქონდა და მომყიდა ეს და შემომაჩეჩეს ვალდებულებით 450,000-იანი მაშინ იყო, თუ არ ვცდები, რესპუბლიკა ბანკი და აქედან გამომდინარე სამოქალაქო სასამართლოში იგივე ქონების თაღლითური გზის შეძენისათვის სამოქალაქო სასამართლომ იზოლდა კლაუს სასარგებლოდ დამაკისრა უკვე ფიზიკური პირის მიმართ დამაკისრა 850,000 აშშ დოლარი. აქედან 600,000, 620,000, მე დავამრგვალე უბრალოდ 600,000 მშენებარე, 850,000 ეს იყო, 600,000 ეს იყო მშენებარე ობიექტის საზღაური და 250 კი მისვე სასარგებლოდ ჯარიმა. შემდეგ თანხის სანაცვლოდ მისივე აგარაკი, რომელიც ბანკს ჰქონდა დაყადაღებული, ერთმანეთში გაიქვითა. და ასე დამთავრდა შემდეგ ჩემი სამოქალაქო სასამართლოც. პატივცემულო თავმჯდომარეო, პატივცემულო კომისიის წევრებო. მინდა მოგმართოთ სრული პასუხისმგებლობით და გთხოვთ სრული სიმკაცრით ჩემს მიმართ გამოიკვლიოთ მოცემული საქმე. და თუ დადგინდება, რომ მე ნამდვილად ჩავიდინე დანაშაული, თაღლითობა თუ რამე სხვა, მზად ვარ სააკაშვილის რეჟიმის მიერ მოსჯილი დანარჩენი 5 წლის სასჯელი მორჩილად ციხეში მოვიხადო. და იქ დაველოდები უზენაესი უფლის განჩინებას. ეხლა იცით, რომ მე პოლიტპატიმრის სტატუსით გამოვედი და ამისი დიდი მადლობელი ვარ, რომ შეიქმნა, მობრძანდა ჯერ ბატონი ბიძინა ივანიშვილი და შემდეგ ჩამოყალიბდა ქართული ოცნება, რომელიც დღეს ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ საქართველო გადაარჩინოს გარე და შიდა მტრებისგან. რადგანაც ცოცხალი გადავრჩი, ნაცების რეჟიმმა არ იკმარა ჩემი ამდენი უსაბუძლო დასჯა და წამება და ამიტომ იზოლდა კლაუმ ნაცების ბრძანებით ბატონ ბიძინა ივანიშვილის სახლთან დაიწყო შიმშილობა და იქიდან ბენზინს გადავისხამ და თავს დავიწვავ. ის ასე აპროტესტებდა ჩემს პოლიტპატიმრობას. სად ეხლა დრო გავიდა და ეს ნაცები მაინც არ მეშვებოდნენ. ეს სასწაული რაღაცაა, ვის რა დაუშავე. საქართველოში არ ვცხოვრობდი. ამდენი ინვესტიციები ჩამოვიტანე და ანუ თავიდან ბოლომდე რადგანაც ვერ გამანადგურეს და ღმერთმა დამიფარა, მაინც ესე იგი ჩემი განადგურება უნდოდათ თავიდან ბოლომდე. ამ დროს პატიმრობისას ჯერ კიდევ 2007 წელს დავიწყე და 2008-ში დავაფუძნე პოლიტიკური პარტია საქართველო და დიასპორა. პარტიის მიზნები და ამოცანები იყო საქართველოდან წასული თანამემამულეების კონსოლიდირება საქართველოს ინტერესების ირგვლივ ემიგრაციაში ყოფნის დროს და ასევე მიგრაციული პროცესების ხელის შეწყობა საკანონმდებლო ტრიბუნიდან, რაც ხელს შეუწყობდა ქართველების, განსაკუთრებით ახალგაზრდების დაბრუნებას საქართველოში და საზღვარგარეთ მიღებული განათლების, გამოცდილების, მატერიალური თუ ინტელექტუალური აქტივობების საქართველოში რეალიზებას, რაც ხელს შეუწყობდა, რა თქმა უნდა, საქართველოს გენოფონდის გაძლიერებას, ახალგაზრდების დაინტერესებას და ჩართვას საქართველოს საჭირბოროტო საქმეებში, მაგალითად, პოლიტიკაში. ამისათვის გადაწყვეტილი მქონდა დიპლომატიური აკადემიის დაფუძნება საქართველოში, რაც ახალგაზრდა თაობას დიდ სამომავლო პერსპექტივებს დაუსახავდა პირად განვითარებაში და საქართველო კი მიიღებდა კვალიფიციურ პოლიტიკურ კადრებს და საერთაშორისო დიპლომატებს. მე თვითონ მაქვს დამთავრებული ეს მეორე უმაღლესი განათლებაა ჩემი რუსეთში, მოსკოვის დიპლომატიური აკადემია საერთაშორისო ურთიერთობების ფაკულტეტი. და აქედან გამომდინარე მე დარწმუნებული ვიყავი და ვარ ეხლაც, რომ თუ ასეთი რაღაცა გაკეთდებოდა, ეს ძალიან დიდ ბენეფიტს მოუტანდა ჩვენ ქვეყანას. ასევე ქართველი ემიგრანტების ჩართვა მინდოდა სპორტში, ბიზნესში, ამ პარტიის მეშვეობით იქიდან გადახვეწილი ჩვენი ქართველები და სხვა ბევრი რამ. სამწუხაროა, რომ ამ პარტიის წესდება და დოკუმენტაცია ეხლაც უჯრაშია გამოკეტილი. ეხლა კი მინდა თქვენი ნებართვით შევეხმიანო საქართველოს ახალგაზრდებს და შევახსენო ჭაბუა ამირეჯიბის ნაწარმოებიდან შემდეგი სიტყვები. შენ სამშობლოში, შენი ოჯახის დესპანი უნდა იყო და სამშობლოს გარეთ შენი ერის დესპანი. რადგან შენი საქციელი შინ შენი ოჯახის სახეა და გარეთ კი შენი ერის. ამიტომ თხოვნით მოგიწოდებ ყველას საქართველოს ნიჭიერო ახალგაზრდებო, არ გაიფუჭოთ ბიოგრაფია საქართველოს მტრებთან ახლობლობაში და მათ სამსახურში, რადგანაც ერის სამსახური თუ გსურთ, ერს უნდა ემსახუროთ. თორემ ყოველთვის მოგიწევთ მტრების ლოდინი. მტრები კი საქართველოს ყოველთვის ჰყავდა. ისინი მოდიოდნენ, მარცხდებოდნენ და მიდიოდნენ. როგორც რუსეთის წმინდა მამამ სერაფიმე საროველმა იქადაგა, ვინც საქართველოს ებრძვის, გამარჯვებას ვერ მიაღწევს, რადგანაც ის ებრძვის ღვთისმშობელს და მის წილხვედრ ქვეყანას საქართველოს. დიდი იმპერიები გაქრა და წაიშალა, ჩემო ახალგაზრდებო. საქართველო კი ეს პატარა ქვეყანა 3000-მდე წლისაა და ის მიწევს წინ მისი ერის, ბერის, ტრადიციების და კულტურის და ღვთისწყალობით. საქართველოს სხვა გზა არა აქვს და არც გააჩნია და არც უწერია. ახალგაზრდებო, მიჰყევით ამ ისტორიულ და წინაპართა ტრადიციებით შეზავებულ გზას. ასევე შევძინოთ ახალმა თაობამ ახალი სიკეთეები და ყველა ერთად გავიმარჯვებთ. და კიდევ ერთი, გახსოვდეთ ახალგაზრდებო, ახალგაზრდობაში დაშვებული ყოველივე აღიარებული შეცდომების პატიება შესაძლებელია, გარდა სამშობლოს ღალატისა. ღმერთი ფარავდეს საქართველოს და ქართველ ერს. ამინ. ამინ. გმადლობთ. მადლობა ბატონო ბესარიონ. თქვენ თავადვე დასვით კითხვა, რომელიც მე მინდა დაგისვათ და იქნებ შევეცადოთ გავცეთ ისეთი პასუხი, რომელიც ამ თქვენს ტანჯვა-წამებას, უფლებების შელახვას, ჩაგვრას, რეკეტს რაღაცნაირად ორი-სამი ფრაზით შეაჯამებს. რა დააშავეთ? რატომ გადაგეკიდათ სააკაშვილის ხელისუფლება თქვენი აზრით? მე როგორც მოგახსენეთ ჩემს, ვთქვათ, ამ ნაწერიდან, ძალიან ბევრი და დიდი საერთაშორისო კონფერენციები მქონდა ჩატარებული, როგორც რუსეთში, ასევე საქართველოში. და პრაქტიკულად მე უკვე აღიარებული ვიყავი როგორც მომავალი პოლიტიკოსი. და აქ ეხლა მთელი პაპკა არის ის დაიჯესტი გაზეთების, სადაც ამიტომ აი ეს ყველაფერი ქველმოქმედება, იქით-აქით დახმარებები, ეს თან მხარს მიწყობდა მე იმისათვის, რომ შემდეგ დავაფუძნე ეს პოლიტიკური პარტია საქართველო და დიასპორა. და იქ უკვე ორი ყრილობა ჩატარებული იყო და ამ დროს უკვე დროც მოვიდა, როდესაც თანაც იმდენი ინვესტიციები ჩამოტანილი, ამდენი ფული დახარჯული, ქონებები სხვადასხვა დონის შეძენილი და აქედან გამომდინარე, მე როგორც ვთვლი, მათ იცოდნენ, მათმა იცოდა, რომ უკვე ვერ გავიდოდნენ კიდევ ერთი ვადა თავიანთ არჩევნებში და ამიტომ ნუ დაიწყეს ჩემი ძარცვა, ეს იყო სახელმწიფო რეკეტი. თორემ მე არავითარი ერთი პატარა სიტყვითაც ვინმესთვის რამე არ დამიშავებია. მე უმეტესწილად ვცხოვრობდი იმ პერიოდში მოსკოვში და შემდეგ უკვე მით უმეტეს ეს სიტუაციები და რაღაცები რო დაიწყო და ამბავი, მით უმეტეს აფხაზეთის მკვიდრი და მერე მე იქ რადგანაც მაქვს ადგილმდებარეობა, იქ ვარ მუდმივი მაცხოვრებლის სტატუსით კვიპროსში და იქ გადავედი და იქ ვცხოვრობ. შესაბამისად, თქვენ თვლით, რომ იმ ფაქტების ერთობლიობაზე დაყრდნობით და ამ ფაქტების გათვალისწინებით, რომ თქვენში დაინახეს გარკვეული საფრთხე. საფრთხე დაინახეს პოლიტიკური საფრთხე. იმიტომ რომ მე ბევრ რაღაცას, რა თქმა უნდა, არ ვეთანხმებოდი. ეს უკვე მე ვიცოდი და მე ყოველნაირი, ეხლა მე იურისტი არ ვარ, ეკონომისტი ვარ, მაგრამ მე ყოველნაირი მივიღე, ვთქვათ, უსაფრთხოების წესები ბიზნესში. მე თვითონ ეხლაც ზალცბურგის უნივერსიტეტის რუსულენოვანის ჰაიეკ აკადემია არის. იქ მისი პროფესორი ვარ, რადგანაც რუსეთში უკვე მე მომიწია უკვე იქიდან ერთ რაღაცას გეტყვით ეხლა, როდესაც 3 წლის შემდეგ, როდესაც გამოვედი და რუსეთში ჩავედი, რა თქმა უნდა მივედი ჩემს უნივერსიტეტში, სადაც მე ლექციებს ვკითხულობდი და კათედრის გამგე მე სადისერტაციო საბჭოს წევრიც ვიყავი და როდესაც ჩემმა კათედრის გამგემ უკვე იცოდნენ, რომ მე აქ ასეთი ბედი მეწვია და ეგრე მითხრა. ბატონო ბესარიონ, იქ როგორც მემართებიან ვისარიონ გურიელოვიჩ, ხომ ვიცით მე და თქვენო, რომ ქართველი სტუდენტებიო როგორი ნიჭიერები და სხარტნი არიანო. მაგრამ ხომ ვიცით, რომ ისინიო ძალიანო, ნუ არ არიან მოწესრიგებული, ყოველთვის აცდენენო. და ეს ხო ვიცითო, მე ვთხარი კი მეთქი და მაგრამ ჩემი პროფესორიო 3 წელიწადი რო გააცდენდაო სამსახურსო, ესო ნამდვილადო არ მეგონაო. და წარმოიდგინეთ, რომ უნივერსიტეტმა შემინახა მე და 3 წელი ჩემს მაგივრად იკითხეს ლექციები და მე ეს ხელფასი დაგახვედრეს? გადამიხადეს. გადაგიხადეს. მაგრამ მერე მითხრეს, უნდა წახვიდეთ. მერე გითხრეს, უნდა წახვიდე. გასაგებია. ბატონო ბესარიონ, საფრთხე გამომდინარეობდა საიდან, რომ თქვენ გქონდათ თქვენივე ფინანსური სახსრები? კი, რა თქმა უნდა. შემოქონდათ ინვესტიცია, მადლიერი ხალხიც გყავდათ ალბათ გარშემო, რბილად რომ ვთქვა. მთელი აფხაზეთის მტოლვილები და მოსახლეობა. იყავით აფხაზეთიდან, ეს პოლიტიკურადაც ერთ-ერთი ფაქტორი იყო, როგორც ჩანს, მათთვის. და რეალურად არაფერი არ გჭირდებოდათ მათგან და რეალური საფრთხე დაინახეს, რომ გარკვეული ოდენობა მხარდაჭერის თქვენსკენ არ წამოსულიყო. ამაზე ვჯერდებით. და ამიტომ გადაწყვიტეს თქვენი, როგორც თქვით, განადგურება. კი ბატონო. მეორე შეკითხვა მაქვს. თქვენ ახსენეთ დავით სააკაშვილი. ჩვენ გუშინ მოვისმინეთ ქალბატონი ნანა ქადაგიშვილის ბანკის საქმეა ერთ-ერთი, არ ვიცი რამდენად მიადევნეთ გუშინ თქვენ ჩვენს სხდომას თვალი და ყური და იქაც გაიელვა დავით სააკაშვილის გვარმა და სახელმა. იმ ბანკის შემთხვევაში სქემა იყო ასეთი, რომ დავით სააკაშვილი შევიდა კერძო ბიზნესში, როგორც თავისი კოლეგა ადვოკატებით, სავარაუდოდ ამიტომაც დაგისვათ გვარსახელებზე კითხვა ბატონ მალუდამ. კონკრეტული გვარსახელის ადვოკატებით შევიდა როგორც მომსახურების გასაწევად გასაგებია. და სინამდვილეში გაუწია ცუდი სამსახური. წააგო ყველა დავა განზრახ, როგორც ქალბატონი ნანა ამბობს, და კომპანია მიიყვანა იმ მდგომარეობამდე, რომ მერე ხელისუფლებას მიეცა საშუალება, რომ ბანკში შეეყვანა დროებითი მმართველი. გასაგებია დარღვევებით, გასაგებია უკანონოდ და ასე შემდეგ, მაგრამ პირველი, ასე ვთქვათ, გამოკრა, როგორც თოფ სჭირდება, რომ ვიღაცამ უნდა გამოკრას, ეს როლი შეასრულა დავით სააკაშვილმა. თქვენ შემთხვევაში ამ კაცს რა ფუნქცია ქონდა? მხოლოდ მე ასე ვთვლი, არავითარი ჩვენ შორის არ მომხვდარა რამე, ვთქვათ, ბიზნეს გარიგებები და რამე. იმ ალექსანდრე თალაკვაძემ ჩამოიყვანა ის და მე ვთვლი, რომ ეს იყო უბრალოდ ეგრეთ წოდებული რევიზია. ვინ ვარ, რა მაქვს და რას ვფლობ. ასევე თალაკვაძე ჩემთან იყო მოსკოვში, იქ კერძო სახლი მაქვს, ყველაფერი და ეს შეძლებული ვინ არის ეს თალაკვაძე, რას წარმოადგენს ავთანდილი? საიდან გაიცანით? ხო, გამაცნეს ბიზნესმენი, რა ვიცი რა, ნუ აქ გაიცანით? აქ, საქართველოში. საქართველოში და შემდეგ აი ის სხვადასხვა თურმე მერე ნასამართლებიც ყოფილა. პარტნიორი რად გაიხადეთ თქვენ? ანუ პარტნიორობა, რა თქმა უნდა, კი ბატონო. კი, მაგ პარტნიორობიდან დაიწყო და შემდეგ ის მე გაგაცნოთ დავით სააკაშვილი ჩამოვიდა კვიპროსში. რომ აქ უკვე დონე არის ისეთი. ხომ არ იყო ისე და აქ შევჩერდები და სხვებს დავუთმობ სიტყვას, რომ თქვენ როდესაც ამ ვინმე ალექსანდრე თალაკვაძის გვერდით დაინახეთ მთლად პრეზიდენტის ძმა. უფრო მეტად დარწმუნდით, რომ ნუ რა თქმა უნდა, რა ეს ნდობა გაგიჩნდათ, რომ ხელისუფლება თქვენ წინააღმდეგ არ წავა და უფრო თამამად ჩადეთ თანხები. ეს იყო ფაქტორი. კი ბატონო. ეს იყო ფაქტორი თქვენთვის. კი ბატონო. კი ბატონო. შემდეგი ვინ იქნება? ბატონი ილია. ბატონ ბესარიონ, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მობრძანებისთვის, თქვენი დროისთვის. ძალიან მძიმე პერიოდი გაიარეთ თქვენ და მძიმე ისტორიაა ესეც ერთ-ერთი, რომელსაც ჩვენ კიდევ ერთხელ ვისმენთ და რა თქმა უნდა, რაღაცა კითხვები მეც გამიჩნდა და მინდა გკითხოთ. ამ პერიოდში, როდესაც თქვენ იყავით დაკავებული და სასჯელს იხდიდით, თქვენი ოჯახის მდგომარეობა მაინტერესებს, სად იყვნენ, როგორ იყვნენ, ასევე მაინტერესებს შვილები რამდენი გყავთ, რითი არიან ეს ხალხი დაკავებული დღეს და სად არიან, სად მოღვაწეობენ და ამ ფაქტის მერე მათ ხო არ აუცურდათ გული აქ დაბრუნებაზე, ან თუ აქ არ არიან, არ ვიცი, ესეც მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის. და აი ამის გარშემო და მერე კიდე რამდენიმე კითხვას დაგისვათ. კი ბატონო. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ჩემი მეუღლე ქეთევან მურვანიძე, ფოთისიძე ვარ. პრაქტიკულად ორჯერ, მაგრამ არაოფიციალურად დააკავეს. წაიყვანეს, დააჯინეს ერთ ოთახში, არავინ რამოდენიმე საათი იქ იჯდა და შემდეგ, ვთქვათ, არაფორმალური დაკითხვები ჩაუტარეს. და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ნუ მას ესმოდა ეს, რომ პრაქტიკულად ამზადებდნენ იმისათვის, რომ უნდა დაეჭირათ. მაშინ ჩემი მეუღლეს ჯერ არ ქონდა საქართველოს მოქალაქეობა. და ამითი მე გპასუხობთ, რომ ამის შემდეგ სამივე შვილმა ჩემმა ყველაფერი გავაკეთეთ იმისათვის, რომ ანუ შეისწავლეს, გამოცდები ჩააბარეს ყველაფერი და სამივემ მიიღოს საქართველოს მოქალაქეობა. და დღეს მთელი ოჯახი საქართველოს მოქალაქეები ვართ. ასე რომ რამოდენიმეჯერ ჩვენ ბინასთან ატენის ქუჩაზე ყოველთვის იყო, ვთქვათ, მანქანები იდგა, სპეცდანიშნულების მანქანები, რამოდენიმეჯერ ჩხრეკა ჩაუტარეს ჩემს მეუღლეს სახლში რომ იყო და ნუ ეს ზეწოლები, რა თქმა უნდა, გრძელდებოდა და შემდეგ უკვე მივიღეთ, მან მიიღო ინფორმაცია, როგორც ჩემი მეუღლე ამბობს, რომ უკვე დასაჭერად ის მზად იყო, მაგრამ იყო რუსეთის მოქალაქე და ამიტომ ვთქვათ, ყოყმანობდნენ. და შემდეგ მას მოუწია უკვე საქართველოს დატოვება, უკვე გააფრთხილეს, რომ თუ არ წახვალ დაგიჭერენ. და შემდეგ, ნუ მოხდა ის, რაც მოხდა. ანუ პრაქტიკულად ჩვენზე, ჩვენი შემოწმება, ჩემი ოჯახის შემოწმება არაფრით არ გაჩერებულა, ყოველ დღე ჩვენ ვიყავით ოკულარების, ანუ ბინოკლის ეგრეთ წოდებული ქვეშ. ასე რომ ჩემი შვილებს გული არ აუცრუვდათ, პირიქით მიიღეს საქართველოს მოქალაქეობა. უფროსი ვაჟი კვიპროსში არის, ერთად მას თავისი ოჯახი აქვს და იქ ცხოვრობს. ჩემი უმცროსი გოგონა ბრიტანეთის უკვე მაგისტრის მალე დაამთავრებს იურიდიულ ფაკულტეტს და ეხლა თვითონ ცოტათი პრეტენზიები აქვს ჩემზე, რატო გამიშვი იურიდიულზე და მე ვუთხარი იურიდიული უნდა დაამთავრო, იმიტომ რომ ოჯახს გვჭირდება უკვე ჩვენი კვალიფიციური იურისტი. დაამთავრა ძალიან კარგად უნივერსიტეტი და ერთი წელი დარჩა მაგისტრატურა და მაგისტრი გამოვა უკვე როგორც ქართულენოვანი, ინგლისურენოვანი და რუსულენოვანი სპეციალისტი. და შუათანა ჩემი ირაკლი ვაჟი არის მოსკოვში და სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ რო არ გამოვსულიყავით, ის რაც კიდევ ჯერ იქ შეგვინარჩუნდა ბიზნესი და რაღაცა, ანუ კუდში დავიჭირეთ ასე, იქ უკვე მაშინდელი რეჟიმის სპეცსამსახურები შეკრული იყვნენ უკვე იქაურ სპეცსამსახურებთან, სააქციო საზოგადოება. იქაურთან, სადაურთან? და სადაურთან იყვნენ შეკრული? იქაურთან იყვნენ შეკრული? იქაურთან, რუსებთან. რუსებთან, რომ პრაქტიკულად ჩემი ხელმოწერები გაეყალბებინათ. მე იქ ვარ პრაქტიკულად 100%-იანი მფლობელი დიდი სააქციო საზოგადოება და ჩემთვის იქაც ყველაფერი წაერთმიათ. აი ასეთი სიტუაცია, მაგრამ დიდება ღმერთს დამიფარა და კი ბატონო, ბატონი დაასრულეთ ბატონო ილია, ბატონი ალუ და ბატონი თენგიზი. ამ პერიოდში, როცა დაკავებული იყავით, რამე ულტიმატუმი თქვენს მიმართ იყო თუ არა, აი რამეს გთხოვდნენ, რომ რაღაცის შესრულების შემთხვევაში, ან გამოგიშვებდნენ გარეთ, ან რაღაცა საპროცესო 5 მილიონი დოლარი. ფული. ფულზე იყო საუბარი და ამ ფულს და კიდევ ამ კიდეს ეს ძალიან კიდევ დიდი სხვა ის არის, რომ გითხრათ, ამ ალექსანდრე თალაკვაძე ამ ჩემი მიცემული ფულებით და დანარჩენი ვიღაც სომხებთან დაიკავა საქმე და შემდეგ ისინიც გადააგდო და იმ ფულსაც მე მაწერდნენ. 500,000 მე უნდა გადამეხადა და გლდანში იმ პერიოდში ჩემთან შემოვიდა მაშინდელი კრიმინალური პოლიციის უფროსი, მაღალმაღალი კაცი, არ მახსოვს ახლა, ალბათ კი შეგიძლიათ ნახოთ და პრაქტიკულად ჩამოვიდნენ სომხები, რომელთანაც მე არავითარი კავშირი არ მქონდა და იმ ალექსანდრე თალაკვაძეს მისი ვალი და უკაცრავად სიტყვაზე გადაგდებული სომხები მე უნდა დამეფარა. ნუ ეს სასწაული რაღაცები. ვინ გთხოვდათ ამას? ამას თვითონ სისტემამ თხოვდა. იმიტომ რომ სისტემა ეხლა გამახსენდა ეს ამბავი ბოდიში ქალბატონო თეა. ანუ როდესაც ჩავიდა სააკაშვილი, მაშინ მე ეს პრაქტიკულად ვიცი და ასე მითხრეს და ესეც მოხდა. იქაურ პრეზიდენტს შეხვდა მაშინდელს, სომხეთის პრეზიდენტს და იქ თურმე ვიღაც გენერალი ყოფილა მათი, ვინც ამან გადააგდო. და რა თქმა უნდა, პრეზიდენტების დონეზე მოხდა ეს საუბარი და თუ არ გადაიხდის ციხეში ამოალპეთო, აი ასეთი. შემდეგ მე შევხვდი იმათ, მთელი გამოძიება ჩავატარე ჩემით უკვე მოსკოვში, რუსეთში და სააკაშვილმა მაშინ აი აქ ასეთი დავალება მისცა. თუ არ გადაიხდის, ამოალპეთ ციხეში. აი ასეთი ვარიანტი. თქვენთან დაკავშირებით. ხო, რა თქმა უნდა, მე უნდა გადამეხადა სხვისი ვალები. სხვისი ვალი მე უნდა გადამეხადა 500,000 აშ დოლარი. ხო და თუ არ გადავიხდიდი, ესე იგი საერთოდ და ნუ მერე წავიდა ყველაფერი ეს, მე ამაზე უარი განვაცხადე. მაშინ მუხაძე იყო იქ, მუხაძის კაბინეტში ვიდექით ყველანი. მუხაძე არის ციხის დირექტორი. დიახ, დიახ. და მუხაძის კაბინეტში ვინ რა გითხრათ, აბა ეს კარგად რომ მოგვიყვეთ. ანუ ეს ფული მე უნდა დამეფარა. უკვე პატიმრობაში მყოფს მოგთხოვეს ეს კითხეს. არა, ის უბრალოდ ესწრებოდა. მაგას არაფერი არ უთქვია. აქ ესე იგი ციხის დირექტორის კაბინეტში მოვიდა ფინანსური პოლიციის ერთ-ერთი წარმომადგენელი, ამას ყვებით? ფინანსური მე მგონი არ იყო. კრიმინალური პოლიციის წარმომადგენელი და მოგთხოვეს? მას არაფერი არ მოუთხოვია, უბრალოდ სომხებმა მომთხოვეს მე. და ციხეში შემოიყვანეს? ციხეში შემოიყვანეს ციხის უფროსის სომხები. კაბინეტში წარმომადგენლები, ბიზნესმენები. და აქედან ხელისუფლებიდან უბრალოდ ესწრებოდა ის, რომელმაც შემდეგ ნუ მის სახეზე ვაკვირდებოდი მე, რომ ძალიან, როდესაც ავხსენი, რომ ეს მე საერთოდ არავითარი წვდომა არა მაქვს. არც ვიცნობ და არაფერი. შეხება არა გაქვს. არავითარი შეხება არ მქონდა და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, მე დავინახე იმ კრიმინალური პოლიციის უფროსის სახეზე, რომ ეს პრაქტიკულად მართლა რატო შემოვიდნენ და რატო უნდოდათ ჩემგან ეს ფული, ამ ფულის ამოღება. დიახ, ბატონო ილია. ბატონო ბესარიონ, კიდე რამდენიმე ორი კითხვა მაქვს, რომელიც მინდა გკითხოთ. თქვენ თქვენ სიტყვაში ერთ მომენტში აღნიშნეთ, რომ კრედიტებთან და რაღაც მსგავს საბუთებთან იყო, საბუთებზე იყო საუბარი. გქონდათ თუ არა ამ თქვენ საქმეში რამე კავშირი ფინანსურ ინსტიტუტებს, რამე ეტაპზე? ფინანსურ ბოდიში? ფინანსურ ინსტიტუტებს, ბანკებს ან არავის, არავის. არავის. მე მხოლოდ კრედიტი ავიღე. აი კრედიტი ახსენეთ მე კრედიტი ავიღე მოსკოვში, სადაც ჩავდევი ჩემი ორგანიზაციის აქციო საზოგადოების კუთვნილი შენობა, დიდი შენობა ნაგებობა და ის ფული პრაქტიკულად მე აქ ჩამოვიტანე, ჩავრიცხე საქართველოს იმ პერიოდში საქართველოს ბანკში ერთი 5 მილიონი დოლარი, რომლითაც მე დავიწყე უკვე ჩემი ინვესტიციების, ვთქვათ, შენება და ეს ფული რო დაინახეს ეხლა ხო შემოტანილი. ალბათ ესეც იყო, ალბათ იმ თანხის რაოდენობასთან კავშირში. რა თქმა უნდა, როდესაც დაინახეს, რომ ამდენი ფული შემოვიდა, ქართველი კაცი ჩამოვიდა მოსკოვიდან, ჩამოიტანა ეს ფული და მე ხო ვთქვი, რომ მე ოცნება მქონდა გადმობარგება უკვე აქით და რაღაცა და ამბავი და ეს რა თქმა უნდა, რო დაინახეს, რომ ასეთი ფული შემოდიოდა ტრანშებით ეხლა ხომ გესმით, რომ დიდი ტრანშებით მაშინდელი ბანკებიც SWIFT-ს არ გაუშვებდნენ და 100, 150 000, 200 000 დოლარი შემომქონდა რუსეთიდან, გადმოვაგზავნიდი ოფიციალურად ვრიცხავდი, თანაც დოკუმენტები ყველაფერი მოჰყვებოდა, რომ ეს არის დივიდენდების მიღებული ფული და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ეს დაფიქსირებული იყო და სააკაშვილის რეჟიმს ეს ძალიან კარგად იცოდა. ალბათ ესეც იყო მიზეზი, საიდან მოვიდა ის მოთხოვნა 5 მილიონის. კი ბატონო, ერთ-ერთი უდიდესი მიზეზი, რა თქმა უნდა. როდესაც თუ იცის ეხლა სისტემამ არა აქვს არაფერი, რა თქმა უნდა. და კიდევ ერთი კითხვა მაქვს, თქვენ ახსენეთ ბორჯომის მიწის ნაკვეთის გადაფარვასთან დაკავშირებით. აი ეს ცოტა დეტალურად და ვისი ჩართულობა იყო ეს და როგორ რას ნიშნავს ეს ცოტა კარგად რომ მქონდა 3000 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი, რომელიც იმ პერიოდში არ იყო ელექტრონული ვერსიები. და რატომღაც კოდუას ოჯახმა ეს გადაფარა და პრაქტიკულად მას გადაეფორმა ეს მიწის ნაკვეთი. დავაზუსტოთ, ეს არის დავით კოდუა. არ ვიცი რომელი კოდუა. ხელმძღვანელი. ნუ ოჯახი როცა ამბობთ, ანუ ამ ოჯახს გულისხმობ და რომელიმე კოდუა იქნებოდა. და შემდეგ მასთან ჩავედი სასამართლო პროცესებში სხვათა შორის და მე მოვიგე ეს სასამართლო პროცესი, მაგრამ ის გადაფარვა იყო გაკეთებული იმისათვის, რომ ბოლოში ეხლა თუ კი მე გამანადგურებდნენ და ვთქვათ ამ კუთხით დამკაში წავიდოდნენ, ეს მათი იქნებოდა და ეს უკვე გადაფარვა. ა? კი, რა თქმა უნდა. ეს იყო. კი ბატონო. ასევე ბოდიში ასევე ამასთან ერთად კიდევ ვიყავი მესაკუთრე უნივერმაღ სათაფლია, უწინასე ეწოდებოდა წყალტუბოში და რო გავიგე რომ ესე იგი ჯერ ჩემთვის განაჩენი ჯერ გლდანში მერვეში ვზივარ, ხო და დიდი ვიტრაჟები წარმოგიდგენიათ, ესე იგი ყველაფერი შეცვალეს და რემონტი დაიწყეს იმის. თქვენ საკუთრებაში? ხო, ჩემ საკუთრებაში ვყოფ. და ვინ დაისაკუთრა ეს? ვინ დაიწყო და ვინ დაისაკუთრა? მაგრამ როდესაც გამოვედი, ეს უკვე დამხვდა. ეს უკვე დამხვდა, გარემონტებული ეს რაღაცა ხო უნდა მივიღო. დაგიტოვეს ცოტა მაინც. დაგიტოვეს საკუთრებაში თუ ეს საკუთრებაში იყო, მაგრამ რემონტი დაწყებული იყო. აი ეს მინდა გაგიხსნათ, რომ წარმოიდგინეთ უკვე რა მდგომარეობაში ვინ ვიყავი მე მათთვის, რომ მე ეს უკვე გასაღებული მაპატიეთ ამ სიტყვაზე, გასაღებული პიროვნება არის და უკვე ნელ-ნელა უვლიდნენ ამ საკუთრებებს და რაღაცას, თითქოს თავიანთი იყო. კი ბატონო, ბატონი ალუ და ბატონი თენგიზი, ბატონი სოზარი. კი ბატონო. ბატონო ბასო, თქვენ ბრძანეთ, რომ ჩემი მეუღლე ორჯერ არაოფიციალურად დააკავესო. ეს ამაზე რო ცოტა დეტალურად და კონკრეტულად რო გვითხრათ და უთხრათ საზოგადოებას, რას გულისხმობდით ამაში და რა ფაქტებს ზე არის საუბარი, სად მოხდა, ვის მიერ მოხდა, რატომ მოხდა, ეს რო გვითხრათ. უბრალოდ ეს დაურეკეს, უთხრეს, რომ გვინდა გავიგოთ ინფორმაცია, დაგეხმაროთ ამბავი, ჩამობრძანდით, შევხვდით, ჩააჯინეს მანქანაში და წაიყვანეს. აი ეს ჩამობრძანდი რას ნიშნავს? სახლიდან, სხვა ქვეყნიდან თუ რა? არა, აქ იყო. ჩემი მეუღლე არ წასულა, სანამ შემდეგ გაქცევა არ მოუწია, იმიტომ რომ უთხრეს, რომ მე უკვე დაგიჭერენო. თქვენ დაკავებული ბრძანდებით და ამ დროს ხდება თქვენ მეუღლესთან მიმართებაში. მე ციხეში ვარ უკვე და ამ დროს ხდება. ანუ ერთხელ დაურეკეს, მეორე ჯერ ზუსტად იგივენაირად ხდება ეს ამბავი? ანუ ურეკავენ, აი რო გვითხრათ, თქვენ თვითონ რო ახსნათ, დაურეკეს, შეხვდნენ, ჩააჯინეს მანქანაში და წაიყვანეს. ვინ არიან ეს? ხო და ვინ დაურეკა, სად წაიყვანეს? არ ვიცი, არც მან არ იცის, შემიყვანესო, მე მის მოყოლილს ვამბობ, შემიყვანეს ოთახში, დამაჯინეს, შემდეგ ვიღაცები შემოვიდნენ, დამიწყეს შეკითხვების დასმა, ამბავი და ამის შემდეგ რა შენობა იყო ეს მაინც? არა, არ იცი. მით უმეტეს ახლა ჩვენ აქ იმ პერიოდში ახლა უკეთესად ვიცი უკვე თბილისი, არ გვიცხოვრია და ამიტომ ძნელი იქნება ჩემგან. ანუ დაურეკეს, მიიყვანეს, დაუსვეს შეკითხვები და შემდეგ გაათავისუფლეს? შემდეგ გაანთავისუფლეს. ანუ გაუშვეს და თვითონ მობრძანდა მერე სახლში. მანქანაში რო ჩასვეს, მანქანაში რო ჩასვას. დიახ. რატომ გაუჩნდა აღქმა, აი თქვენ ეხლა მტკიცებით ფორმატში ამბობთ ამას, რომ დააკავესო? იმიტომ რომ გაესაუბრე უცნობი პირები იყვნენ, ჯერ ერთი, უცნობი პირები იყვნენ, სამოქალაქო გასაგებია. სამოსელში წაიყვანეს, უთხრეს რომ ასე და ასე. სად მიყავართო? აი ორჯერ ნახეთ შეხედეთ საქმეზეო. შეხედეთ რატო გეუბნებით, გავიდეთ, უყურეთ. მით უმეტეს თუ იგივენაირ ფაქტზე საუბრობთ თქვენ, ორჯერ იგივენაირად მოხდა, ნახეთ. ნუ საზოგადოებასაც გაუჩნდება ლოგიკური კითხვა და ბუნებრივია ჩვენც რომ თუ ერთხელ მოხდა იგივენაირად და დაუშვათ მისი ნების საწინააღმდეგოდ ხდება, ხო? არ სურს მაგალითად სადმე რო წაყვეს, ეკითხება ბუნებრივია პირველ კითხვას რომ ვინ ბრძანდებით, სად უნდა წამოყვეთ, რატომ უნდა წამოყვეს. კაი, ერთხელ მოტყუებით დავარქვათ, ან თუ იძულება იყო, მაშინ უნდა გვითხრათ ეს რომ იძულებით. იძულება არ ყოფილა, ხო, მაგრამ დაკავება დავასრულებ, ბოდიში ნახეთ, დაკავება როგორც ეგეთ თქვენ როგორც მტკიცებით ფორმაში ახსენეთ, დაკავება მათ შორის იძულებას გულისხმობს. კი ბატონო, მე ასე აღვიქვი. ხო, ანუ ნახეთ, ხო, თუ იძულება არ ყოფილა, მაშინ მოდი თქვენივე მონათხრობიდან ჩვენ აღქმა რა დაგვრჩა, ხო? ამ კითხვა-პასუხის შედეგად არის ის, რომ მოტყუებით წაიყვანეს. მოტყუებით წაიყვანეს. კი. დავარქვათ მოტყუება, ხო? უფრო საღი აზრი. სწორი იქნება, ხო? ასე გამოკვეთეთ. ხო, იმიტომ რომ ჩვენ აქ სიმართლე გვაინტერესებს, ხო ხვდებით და თქვენ თავშივე თხრობა რომ დაიწყეთ სიმართლეზე და მათ შორის ხელი გაქვთ მოწერილი, ხო ესე? ამიტომ ეხლა მეორე ფაქტს და ეპიზოდს რომ ესე იგი მივიდეთ იქამდე. თუ ერთხელ მოტყუებით იყო მისი ნების საწინააღმდეგოდ ხდება. თუ იგივენაირად ხდება, ჩამოვიდა, ხვდება რომ იგივე სიტუაცია არის, ხო? ასეთ შემთხვევაში ხა მე მეორედ ხო უფრო მეტად მომეტებულად სიფრთხილეს გამოიჩენ და ადამიანი, ხომ ასეა? ხო და აი ეს დეტალები ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ საზოგადოებას მოუყვეთ. ჩვენ რატომ ვკითხულობთ ამას, ნახეთ, რომ თუ არ არის ასეთი რამ, ჩვენ არაფერში არ გვჭირდება, ასე ვთქვათ, იმათ იმდენი ცოდვა აქვთ, რომ ერთით მეტი იქნება, ნაკლები იქნება, არაფერს არ ცვლის, მაგრამ ჩვენთვის ცვლის იმას, რომ ჩვენ როდესაც დასკვნას დავწერთ და შემდეგ უკვე ეს თავის, ასე ვთქვათ, დასკვნა უკვე თავის სათქმელს იტყვის, აქ უნდა იყოს მტკიცებულებაზე და გარემოებებზე დაყრდნობილი, ასე ვთქვათ, ძალიან მონოლითური დასკვნა. ამიტომ ჩვენ ვარაუდების დონეზეც ვერ დავუშვებთ ამას, თორე იქ ოჯახების მძევლად აყვანა და რაღაცეები, თქვენ არ ვიცი რამდენად ადევნებდით თვალყურს, მაგრამ ისე არის, რომ ეს ამას სისტემური ხასიათი ქონდა, მაგრამ თუ თქვენთან არ ყოფილა ასეთი რამ და უბრალოდ მოტყუებას ან სხვა ფორმით ამაზეა საუბარი, ხო, მაშინ ესეც ასე ვთქვათ, გასაგები არის, ხომ? ანუ მეორე ჯერაც მოტყუებით მიიყვანეს თქვენი მეუღლე? იგივე ეხლა იქ ზეწოლა და რაღაცა არ ყოფილა, მაგრამ ამ დროს მე ვიცი რომ იმას იმედს დაუსახავდნენ, რომ აი ეს თქვენი ვარაუდია. ჩემი ვარაუდი. გავიგეთ. თუ ვარაუდები რო გვერდით გადავდოთ და ფაქტებს დაუბრუნდეთ. თქვენმა მეუღლემ რა გითხრათ? აი თქვენ რადგანაც ამას ამბობდით, ხო? აი პირველ ჯერზე დაუსვეს კითხვები, მეორედ, აი რას შეიცავდა, რას ეკითხებოდნენ, რა ინტერესებდათ? თქვენ უკვე ესედაც პატიმარი ბრძანდებით თქვენი თქმით და თქვენი მეუღლე, ასე ვთქვათ, დიასახლის ბრძანდება და გარეთ არის. აი რას შეიცავდა ეს კითხვები? რაიმე ზეწოლა ხდებოდა, რომ მაგალითად მოთხოვნა იყო რაიმესი, რომ თქვენ მეუღლეს ან ინფორმაცია, ან ქონება, ან სხვა რაიმე სახის, ან რა შეიცავდა ეს, რომ ამაზე მეტი სიცხადე რომ ზეწოლა არ ყოფილა. არავითარი. აბა რას ეკითხებოდნენ თქვენი მეუღლე როგორ არის? ანუ ესეც თვითონ ზეწოლა არის, როდესაც სადღაც წაგიყვანე. არა ეს სხვა ამბავია, ამას ჩვენ თვითონ შევაფასებთ. სხვა არაფერი ისეთი რას ეკითხებოდნენ? აი მიიყვანეს და დასვეს და უთხრეს რომ როგორ არის თქვენი მეუღლეო? რას ამბობდა, რას მეკითხებოდნენ? არა, ეხლა მე გამიჭირდება ამაზე საუბარი, ალბათ სახლში რომ მივალ მეუღლეს შევეკითხები. ეხლა მან ეს მომიყვა რომ ის ორჯერ აი ასე ვთქვათ წაიყვანეს. თქვენთან დაკავშირებით ეკითხებოდნენ ალბათ. ხო, რაღაცებს, არ ვიცი, ზუსტად ვერ გეტყვით. ზუსტად არ. ნამდვილად ვერ გეტყვით. კი ბატონო. გავიგეთ და ერთი კითხვაც. თქვენ ამბობდით რომ ერთ-ერთ ეპიზოდზე რომ ჩხრეკა ჩაატარეს. კი, ჩხრეკა ჩაატარეს. თქვენ მეუღლესთან მიმართებაში? არაერთხელ იყო ჩხრეკა. მე რო დამიჭირეს, იმავე დღეს იყო თუ არა, ეს გასაგებია, საგამოძიებო მოქმედების ეგრეთ წოდებული მათ საგამოძიებო მოქმედების ფარგლებში იქნებოდა. ერთი ინვესტორი ჩემ ბინაში ცხოვრობდა. არა, ნახეთ, თქვენ ბრძანეთ ეხა რომ სპეცდანიშნულებისო მანქანებიო მუდმივადო მეთვალყურეობდნენო. კი. ასე გავიგეთ, ხო, სწორი არის. და ჩხრეკაც ჩაატარესო ჩემს მეუღლესთანო. ანუ ეს თქვენი დაკავების შემდეგ ხდება? შემდეგ, ჩემი დაკავების შემდეგ. თქვენ რო დაგაკავეს, თქვენ უკვე დაპატიმრებული ხართ და ერთშვენიერ დღეს ესე მივიდნენ, კარებზე დააკაკუნეს ან რა ვიცი რაღაცა სხვა ფორმით, შედიან სახლში. სწორედ ვიგებთ ჩვენ ამას? შედიან სახლში და ატარებენ იძულებით მოქმედებას, რასაც ჩხრეკა დაარქვეს მათ. რაიმე დოკუმენტი გააცნეს ამასთან დაკავშირებით თქვენ მეუღლეს? უთხრეს რომ ესე უნდა გვინდა უბრალოდ და რა უთხრეს, ვინა ვართო, რა უწყებიდან ვართო? მე როგორც ჩემმა მეუღლემ მითხრა, შემოვიდნენ იმ მეორე დღეს შემოვიდნენ, ჩემი ინვესტორი, ერთ-ერთი მსხვილი ინვესტორი ჩემს ბინაში იყო და იმან რა თქმა უნდა, როდესაც უკვე მეორე დღეს რესტორან ბაბილონში ბანკეტი უნდა ყოფილიყო და ეს რო დაინახა ჩემს მათ წინაშე 7 ინვესტორი მყავდა ერთად. და რა თქმა უნდა, მეორე დღესვე დატოვა საქართველო. და მეორე დღეს მისი თანდასწრებით რომელ მეორე დღეს არის ბანკეტი? ანუ ჩემი დაჭერის დროს. თქვენი დაჭერის შემდეგ უკაცრავად. თქვენი დაკავებიდან მეორე დღეს ხდება? მეორე დღეს ჩაატარეს ჩხრეკა. გავიგეთ, მადლობა. ეგ არის. არავითარი დოკუმენტები და რამე იქ არ ყოფილა. ბატონო თენგიზ. ბატონო ვისარიონ, ესე იგი, ჩვენ აქ ბევრი სხვადასხვა საქმე მოვისმინეთ. ბევრი ისეთაც მსმენია, რომელიც რა თქმა უნდა აქ არ ყოფილა, მაგრამ გარკვეული კატეგორიის ადამიანებზე, განსაკუთრებით ვთქვათ ბიზნესმენებზე, სხვადასხვა ტიპის ზეწოლები ხორციელდებოდა, ვთქვათ, ემუქრებოდნენ, რომ შეიძლება შენი ცოლი დავაკავოთ, ან შვილს რაღაცა შევამთხვიოთ. მაგრამ პირველად მოვისმინეთ, რომ ასეთი სადისტური მეთოდებით ხანგრძლივი დროის განმავლობაში ფიზიკურად ეწამებინათ ამ კატეგორიის ადამიანი. ესე იგი, პირდაპირ ცემაზე გადასულიყვნენ. არ ვიცი კიდე ცემის გარდა ბიზნესმენებზე არა, მაგრამ სხვა კატეგორიის ხალხზე ელექტროშოკებსაც და ელექტრო რაღაც საწამებელ ინსტრუმენტებსაც იყენებდნენ. და აი რა გამონაც ის ამ 5 მილიონის გამოძალვის მცდელობა იყო ეს ყოველდღიური თუ არა რაღაცა პერიოდული დიდი ახლო პერიოდებით ეს წამების ფაქტები და ცემის ფაქტები. გეტყვით. იმიტომ რომ რაღაცა კატეგორიას, მაგალითად, ვისაც ედავებოდნენ, ზოგს ტერორისტული აქტის მომზადებას აბრალებდნენ, ზოგს რაღაცა იარაღის უკანონო ფლობას ედავებოდნენ, ზოგს ნარკოტიკებს ჩაუდებდნენ ხოლმე თითქოს მათ ნარკოტიკი ჰქონდათ. ასეთი კატეგორიის ადამიანების ცემის ფაქტები მოვისმინეთ, მაგრამ აი ბიზნესმენი და მით უმეტეს მეცნიერებათა დოქტორის ასეთი ცემატკეპა პირველად მოვისმინე ნამდვილად. მე არ გამოვრიცხავ რომ კიდე იყოს და ამ ფაქტების შესახებ გავიგოთ, მაგრამ აქ ყოველ შემთხვევაში კომისიაზე პირველად მოვისმინეთ ესეთი. რატო გამეცინა ეხლა? გლდანში პროფესორს მეძახდნენ უკვე როგორც კლიჩკა, ზედმეტი სახელი. შენ მართლა პროფესორი ხარ? ასეთი ძალიან ხშირად იყო. ნახეთ, ფულის ამბავი რაც თქვენ შემეკითხეთ, პატივცემულო, იყო ასე. ეს ხერხდებოდა ყველაფერი ადვოკატების პირით. მიმდინარეობდა თანმიმდევრული, ვთქვათ, ჩათვალეთ გამოძალვა. ანუ ეხლა ჩემი მატერიალური იმ პერიოდის შესაძლებლობები იცოდნენ, როგორც მოგახსენეთ. ამიტომ ანუ 150,000 $100 უნდა გადაიხადო და საპროცესოს გაგიფორმებენო. მე გამოგზავნილი მაქვს და ერთ-ერთ დოკუმენტში მაგი არის ჩემი ხელის მოწერით, იმათ გამოაგზავნე ძალიან არ შეიძლებოდა იქიდან რამის გამოგზავნა. და აქედან გამომდინარე მე ნათქვამი მქონდა, არც ერთი ლარი რა ქვია იმას კაცო? საპროცესო შეთანხმებისთვის. არც ერთი ლარი. ამაზე მე კატეგორიულად, ანუ ეს მე ვიცოდი რომ ეს აღიარებას ნიშნავდა, რომ მე დამნაშავე ვარ. და აქედან გამომდინარე იყო მაგრამ ჩემი ოჯახი ელაპარაკებოდა, მათ მე ცოცხალი უნდოდი სახლში გავსულიყავი. ამიტომ იმათი საუბრებიდან ვიცი რომ ჯერ იყო 150,000, შემდეგ უთხრეს კი ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ რომ დათანხმდეს. შემდეგ წავიდა, გაიზარდა ეს, ვთქვათ, თანხები და აი როგორც გითხარით ბოლოში გიორგი მშვენიარაძემ 5 მილიონი დოლარი უნდა გადაიხადო და თანაცო საპროცესოს ხელი უნდა მოაწერო. ესე იგი ამაზე დაუთანხმებლობა იყო ეს ყოველდღიური წამების, კი ბატონო. ესე იგი და თანაც რასაც მაყურებიებდნენ. ეხლა მე ხელით გასაგებია. კი ბატონო. რასაც გაყურებდნენ ეს ფსიქოლოგიური ზეწოლა. მაგრამ უშუალოდ თქვენზეც ახდენდნენ ზემოქმედებას. კი ბატონო, კი ბატონო. ასე ბოლო-ბოლო ყველაფერი ამ ფულის გამოძალვასთან მივიდა. მხოლოდ და მხოლოდ, მეტი სხვა არაფერი. გასაგებია, მადლობთ ბატონო იოსი. რიტორიკული კითხვაა შეიძლება, მაგრამ მნიშვნელოვანია ვიკითხო, სანამ ბატონი სოზარი იტყვის თავის სათქმელს. თქვენ რამდენჯერმე ახსენეთ ადვოკატი გიორგი მშვენიერაძე. დიახ. დღეს სად არის ეს გიორგი მშვენიერაძე? ხო არ მოგხვედრიათ? მე არ ვიცი, არსად. იმის შემდეგ მე არავისთან არავითარი კონტაქტი არ მქონია. კონტაქტი არ გქონიათ. მივეცი ჩემი თავი ამ სიტუაციაში დავიწყებას და ყოველივე აი ასეთი წამება და იმის შემდეგ მაინც მე ერთი დღე არ გამithევია სადმე ჩემს ახალგაზრდობაში და რაღაცა მილიციის იმაში. და იქ ლექსების წერა დავიწყე, რაღაცების გამოძერწვა დავიწყე, ამითი ძალიან ესე იგი დრო დააკავეთ, კი ბატონი ირაკლის უნდა იმას. ზოგიერთი ბადრაგები ძალიან პატივს მცემდნენ ჩუმად, რომ აი როგორი და რაფერ და რაღაცა და ამბავი. ერთი რამ მაინტერესებს, იცით? მესმის, რომ საპროცესო შეთანხმებები ხდება და კანონით იყო ეს რეგლამენტირებული და ვთქვათ, აქ არაფერი ისეთი არ არის, ხო? მოდის ადვოკატი და გთავაზობს, აი პროკურატურასთან მოლაპარაკებით შეგვიძლია ესე და ეს. აი რო ამბობთ, მოვიდა ადვოკატი გიორგი მშვენიერაძე და მეუბნება 5 მილიონი გადაიხადე. ეს რა ფორმით იყო ნათქვამი, ანუ საპროცესო შეთანხმებაზე თხოვდნენ 5 მილიონს, ხო? კი ბატონო, მაგის გარკვევა მინდოდა. ბატონო ბესო, თუ წინააღმდეგი არ იქნებით, მე სამდივნოს ვთხოვ, რომ ფოტო გაჩვენოთ და გვითხრათ ეს არის თუ არა ის ადვოკატი. ხო, ესე იგი საუბარია იმ გიორგი მშვენიერაძეზე, რომელიც ეხლა ცდილობს კვლავ ხელისუფლებაში დაბრუნებას. არის ეგრეთ წოდებული არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი. ცდილობს ქართული ოცნების ხელისუფლების დამხობაში მონაწილეობის მიღებას და გარე ძალების დავალებებს ასრულებს იმისათვის, რომ სააკაშვილი დააბრუნოს იქ, სადაც იყო. ეს გიორგი მშვენიერაძე იყო თქვენი ადვოკატი და ერთ-ერთი ნახეთ, გეტყვით. ვინ იყო? აი მისი ფუნქცია ძალიან კონკრეტულად რო აღვიწეროთ. სულ ორჯერ შემოვიდა ჩემთან. რა სიტყვი რა ქონდა სათქმელი? ჩემ ოჯახს არ ჰყავდა ის, როგორც ვთქვათ, ადვოკატი აყვანილი, რაღაცა მოხდა ერთჯერადი თუ ორჯერადი ჩემთან შემოსვლა, მეტი არა. თქვენი ოჯახის არჩევანი ის არ ყოფილა. არ იყო. და რომ მოვიდა ციხეში. რა სტატუსით მოვიდა და ადვოკატის. გამარჯობა ბატონო ბესო, მე ციხეში მოვედი, ვარ თქვენი ადვოკატი. აი თქვენმა მეგობრებმა იქიდან მოსკოვიდან ვიღაცებმა ამბავი. მოსკოვიდან და გამომაგზავნესო გიორგი მშვენიერაძე. ნდობის ფაქტორი და რაღაცა და ამბავი და ამის შემდეგ. და სათქმელი რა ქონდა იმ ორ შეხვედრას? სათქმელი ქონდა ის, რომ საპროცესო გარიგება და ყველა ქონებების დათმობა და 5 მილიონი გიორგი მშვენიერაძე დათმე ქონებები და პირში დავადგები ნებისმიერ დროს. პირზე დაადგებით. კი ბატონო. ესე იგი პარალელურად თან ეს გიორგი მშვენიერაძე ამ 5 მილიონზე გელაპარაკებოდა და თან პარალელურად ფიზიკური ზეწოლა ხდებოდა ამის პარალელურად ციხეში, ხო? ეს მე მოგახსენეთ, რომ ყოველივე დღე ეს იყო ჩემთვის წამება და რა თქმა უნდა ფიზიკური ცემაც და ყველაფერი. ანუ როდესაც ვთქვათ მე-16-ში, მაშინ ცხვედიანი იყო ისა ციხის უფროსი. ხო და უკვე აქ მოხვედრილი მქონდა მე ის ბოთლი და დაზიანებული მქონდა მხარი. ხო და ისე ჩამარტყა ხელი აი ამაში. ანუ პრაქტიკულად დავემხვე ძირს, როდესაც არ ელოდები, ისე ძალაც და ყველაფერი შემწევდა კაცო, მაგრამ იმ მომენტში ისე, ანუ ასეთი ფაქტები ძალიან ბევრი იყო, ძალიან ბევრი. მაგრამ რას იზამთ? ეს ჩემთვის არაა გასაკვირი, იმიტომ რომ იმდენი ხალხი აწამეს და ციხეს ძალიან ძლიერი და მსმენელი ყურები აქვს. ეგრევე ჩვენთან მოდიოდა ინფორმაცია თუ რა ხდებოდა სხვა ციხეებში და როგორ იყო და რაღაცა და ამბავი და ამიტომ მე ყოველივე ადამიანს აქვს თავისი განცდა, თავის ვთქვათ ცხოვრებაში, მაგრამ ამ დროს მე ვიცი, რომ 100 ჯერ და 1000 ჯერ მეტი გადაიტანა სხვებმა და თანაც მე სიკვდილშერიგებული ვიყავი, როგორც მოგახსენეთ. მაგრამ იქ რაც ხდებოდა ძალიან კარგად ვიცი და ციხე ჩემთვის ბრჭყალებში ეგრეთ წოდებული აკადემია აღმოჩნდა. რამაც პრაქტიკულად შემდეგ აი გამიხსნა მე ეხლა სხვადასხვა მონოგრაფიების და ეკონომიკური თემატიკის რუსულენოვანი სახელმძღვანელოც არის ჩემი ხვინთელიანი წარმოიდგინეთ, სადაც თეორიული ეკონომიკის მეცნიერება არის ინსტიტუტებში ბესარიონ ხვინთელიანის ავტორობით არის წიგნი, რომელიც ისწავლება რუსეთის უმაღლეს სასწავლებლებში, სადაც ეს თეორიული ეკონომიკა არის და აქედან გამომდინარე მე პრაქტიკულად 10 კლასის განათლება მხოლოდ აფხაზეთში მიღებული, ამის შემდეგ ციხე ჩემთვის გამოდგა როგორც ვთქვათ, უკვე აქაური ქართული, როგორც წარე გაკვეთილი, კი ბატონო. კი ბატონო. ბატონი სოზარი. აკადემია. ბატონო ბესარიონ, მოკლედ, ის ადამიანი, რომელიც მას თქვენ პრაქტიკულად, რომლის თაღლითური ქმედებებით თქვენ საბოლოოდ აღმოჩნდით ციხეში, ხელისუფლება ვისაც იყენებდა თქვენს და როგორც ჩანს, არა მხოლოდ თქვენს წინააღმდეგ, ალექსანდრე ტყალაკვაძე. ეს ადამიანი 2022 წელს, აი სულ რაღაც 3 წლის წინ იქნა დაკავებული, იმიტომ რომ თაღლითური გზით 500,000 კვადრატული მეტრი მიწა ყალბი მინდობილობით გადაიფორმა თავის სახელზე. ამ მიწის მფლობელი იყო ასევე უცხოეთში მცხოვრები ჩვენი თანამემამულე თურქეთელი ქართველი აჰმედ აქისქალ გოჩიტიძე, ჩვენებურს რო ეძახიან, ჩვენებურებს, თურქეთის ქართველებს. აი ეს ადამიანი, ნუ ის ადამიანი, რომელსაც იყენებდა სხვების წინააღმდეგ სააკაშვილის ხელისუფლება, დანაშაულისთვის აღმოჩნდა დაკავებული დღეს ისევ პროფესიონალი თაღლითი, დიახ. მეორე, ასევე თქვენ თქვით, რომ თქვენი მეუღლე ორჯერ არაფორმალურად ყავდათ დაკავებული. ჩვენ რამდენჯერ ვახსენეთ ამ დღეების განმავლობაში, რომ ეს მძევლები, ოჯახის წევრების ზევლად აყვანა და ზეწოლა ამითი დაკავებულ ადამიანებზე იყო სააკაშვილის ხელისუფლების ერთ-ერთი ხელწერა, თუმცა აქვე გამოჩნდა კიდევ ერთხელ თქვენს ნათქვამში, რაც ძალიან ბევრ საქმეში დავინახეთ, რომ სააკაშვილი და მისი ოჯახი არა მხოლოდ მისი თანაგუნდელები და თანამზრახველები, არამედ მთელი ოჯახი იყო ჩაბმული აი ამ კრიმინალურ ისტორიებში, ქონებების წართმევებში. დედა გიული ალასანია, ბიძა თემურ ალასანია, ბიძაშვილი ნიკოლოზ ალასანია, დავით სააკაშვილი, რო უკვე რამდენჯერმე გამოჩნდა მისი სახელი და ესეც კიდე კარგად მეტყველებს რა ტიპის რეჟიმთან გვქონდა საქმე და მესამე უკვე კითხვაზე გადავალ, ოღონდ სანამ კითხვაზე გადავალ, უბრალოდ აი ციხეში რაც ხდებოდა, ძალიან ბევრი ისტორია მოვისმინეთ უმძიმესი წამებების, ძალიან ბევრი ისედაც ვიცოდით რაც ხდებოდა, არსებობს სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებები ათეულობით და მათ შორის ერთ-ერთი გადაწყვეტილება, სადაც პირდაპირ წერია, რომ რაც ხდებოდა ციხეებში, ეს იყო სისტემური და სისტემატიური დანაშაული. სისტემური დანაშაულის არსებობა სააკაშვილმაც კი აღიარა, იძულებული გახდა ეღიარებინა ციხის კადრების შემდეგ, ეგრეთ წოდებული ციხის კადრები, როდესაც მან თქვა, რომ მათ გაეპარათ ბრჭყალებში, მან ეს სიტყვა თქვა, ციხეში სისტემური დანაშაული. თუმცა კი არ გაეპარათ, არამედ ეს იყო სისტემური დანაშაული, რომელიც მათ შექმნეს. თუმცა მათ ისინი დღემდე ამართლებენ ამას, ამ სისტემურ დანაშაულს, ადამიანების წამებებს. კი, ზოგჯერ ამბობენ, რომ გადავამეტეთო, მაგრამ მაინც ამართლებენ, როცა ისინი ამბობენ, რომ ნუ ვებრძოდით კრიმინალს და რა გვექნა. ზოგჯერ შეიძლება გადაჭარბება ყოფილიყო. ციხეში ამ კრიმინალთან ბრძოლას ამართლებენ, როგორც ვთქვათ, ქურდულ სამყაროსთან, მაყურებლებთან და ასე შემდეგ ბრძოლას. თუმცა ვიცით, რომ სინამდვილეში ეს ასე არ იყო. აი თქვენც ახსენეთ, რომ ციხეში იყვნენ მაყურებლები, რომლებიც დაგიპირისპირეს თქვენ. ეს ლაპარაკი არის არა 2004 წელზე, 2005 წელზე, როცა ვთქვათ, ებრძოდნენ და ჯერ კიდევ ვერ ჰყავდათ გატეხილი წელში, არამედ 2010-2011 წლებზე, ხო? თუ უკვე 12 წელია. მე 12-ში გამოვიდა. 2012 წელს ესე მაყურებლები იყვნენ იქ. აი ერთი ეს ამბავი ცოტა კარგად აგვიხსენეთ და მოგიყევით რა. სასწაული. ყოველივე სართულს თავისი მაყურებელი ჰყავდა. ტელეფონს თავისი მაყურებელი ჰყავდა, სადაც ბარათებით ვყიდულობთ ბარათს და იმითი ვრეკავდით.. მედპუნქტს თავისი მაყურებელი ყავდა. ანუ მაყურებელი რაში სჭირდებოდა? იქ რომ რიგი და რაღაცა და ერთმანეთში რო არ მომხდარიყო. მე გეტყვით პირდაპირ რომ პრაქტიკულად ციხეს მართავდნენ მაყურებლები. კრიმინალური მაყურებლები, ნუ ეგრეთ წოდებული ახლა ვიღაცები ისეთი, იქ ჩხუბიც მომივიდა მე, ახლა წარმოიდგინეთ, თუ საჭიროა ამასაც მოგიყვებით, მაგრამ მაყურებლები წარმოიდგინეთ, როდესაც როგორც გითხარით, სხვადასხვა რეგიონებიდან ცალკე მაყურებლები. ანუ შენ თუ იყავი იმერელი, იმერეთის მაყურებელი იყო მე, როგორც სვანი ძირი და ფესვი, სვანების მაყურებელი იყო, სამეგრელოს მაყურებელი და ასე შემდეგ. ანუ პრაქტიკულად იერარქიული სისტემა, პირამიდული სისტემა იყო. და ეს იყო იმ დროს, როდესაც დემოკრატიის შუხურა მთელ სამყაროს აი ასე მაგრად და კარგად ელაპარაკებოდა. აი ეს კრიმინალური სტრუქტურა, იერარქიული კრიმინალური სტრუქტურა იმართებოდა ციხითადის ადმინისტრაციისგან თუ იმართებოდა ადმინისტრაციისგანაც და ამ კრიმინალური სამყაროს ავტორიტეტებისგანაც? მე ვერაფერს ვერ ვიტყვი, მაგრამ ის რომ ისინი ციხიდან იმართებოდნენ და ციხესთან ჰქონდათ გარკვეული ურთიერთობები, ამას ყველა ხედავდა. ანუ კრიმინალური სამყაროდან. არა, მე ვამბობ ციხესთან ჰქონდა, ადმინისტრაციასთან ჰქონდათ პირდაპირ და ეხლა იქით ვინ როგორ იყო მე ეს როგორ არ შემიძლია ამაზე ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ მე, მაგრამ იმას რასაც შიგნით ვხედავდით, რა თქმა უნდა, იმათ ჰქონდათ ურთიერთობები. ეგ ჩვენ ვიცით სამაგიეროდ, იმიტომ რომ მართლა წელიწადში ორჯერ აკეთებდნენ მთელი ამ მაყურებლების შეკრებას ერთ კონკრეტულ დაწესებულებაში, საიდანაც ხდებოდა დავალებების ჩაშლა მერე. დავალება ის კი არ იყო, რომ მთელი ეს ნახევარი წელი როგორ უნდა მოქცეულიყვნენ. დავალების მიცემა იყო, რომ აი ეს ადამიანი არის კრიმინალური სამყაროს მიერ დანიშნული სადღაც მაყურებლად, რომელსაც უნდა დაემორჩილოს ეს ციხე და ბუნებრივია ეს ყველაფერი შეთანხმებული იყო ადმინისტრაციასთან. ასე ხდებოდა და თქვენმა ნათქვამაც პრაქტიკულად დაადასტურა იგივე. კი ბატონო. კი ბატონო, ჩემ ცხოვრებაში პირველად გავიგე, როდესაც ადვოკატთან მივდიოდი, იქ ვიღაც რო ხვეტავდა, მოვიდა ჩემთან და ხელი ჩამომართვა. მაგრამ იქ ყველანი მიყურებდნენ და ბაბუ, მეორეჯერ არ დაგინახო ასეო იმასო ხელი რო ჩამოვართვა ვინმესო. მე ვუთხარ რატომ მეთქი? ეხლა მაპატიეთ ხო? რას ქვიაო კაცო, მერეო შენო აქ ხელს არ ჩამოგართმევენ. ეს ლიბერასტების ამბავი წარმოიდგინეთ. და პირველად ჩემ ცხოვრებაში გავიგე სიტყვა ქათამი. მე ვუთხარი რა არის მეთქი ეს რას გვიქმნი? ეს მაყურებელმა მოგცათ ეს შენიშვნა? არა, არა, ჩემმა თანამოსაკნემ. თუ კი შენ ასეთ ხალხს ხელს მე ვუთხარი მე რა ვიცი რა არის მეთქი, მერე რომ ამიხსენს ეს ჩემთვის სასწაული. და წარმოიდგინეთ თქვენ რომ 500 ადამიანი ასეთი ცალკე კიდევ იყო, ეს ჩემთვის ძალიან დიდი შოკი იყო. როდესაც რომ იმათ არ უშვებდნენ გარეთ სასეირნოდ, როდესაც ჩვენ გავდიოდით და ერთხელ შემთხვევით ასე ხელი ჩამომართვა და მე ჩამოვართვე ხელი. და ამას მთელი ამბავი მოჰყვა მერე რომ არასდროს თუ კი ამ დროს გადიხარ და იქ ვინც ხვეტავს, იმათ ხელი არ ჩამოვართვა. გასაგებია. ბატონო ბესო, თქვენ რამე ხომ არ დაგრჩათ? ბევრი გაქვთ ალბათ კიდევ სათქმელი, მაგრამ ისეთი რისი გამოტოვებაც დღეს სხდომაზე არ გნებავდათ და აუცილებლად გინდოდათ გეთქვათ, რამე ხომ არ გამოგრჩათ? სანამ სხდომას დავხურავთ. ეხლა ვთქვათ, რომ კიდევ რაღაცები ძალიან ბევრი არის სათქმელი, რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ ჯერ და ძირითადი ვთქვი, ამიტომ მე მგონი რომ უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობელი ვარ ქალბატონო თავმჯდომარე, პატივცემულო კომისიის წევრებო. დიდი მადლობელი ვარ, რომ მე დღეს აი აქ ამდენი წელიწადი მე ვღებულობდი გამოცდებს და ყოველთვის ვამხნევებდი ჩემ სტუდენტებს, რომ ვთქვათ ნორმალურად. დღეს მე არ ვიცი ეხლა ჩავაბარე გამოცდა თუ არ ჩავაბარე, მაგრამ რაც ცხოვრება დამრჩენია, მე მადლობელი ვიქნები ამ კომისიის. მე არ მაქვს არავითარი სხვა რაღაც ეხლა პური და სიცოცხლე მაქვს და ჩემი ოჯახი კარგად არის და ეს ჩემთვის საკმარისია. და აქედან გამომდინარე. ერთი მომენტი მინდა გავიხსენო, როდესაც გამოვედი, ცხონებული სოსო ჯაჭვლიანი ჩემთან იყო შემოსული და ის შემხვდა მაშინ და ამ დროს დაგირეკეს ბატონო სოზარ თქვენ ტელეფონით და მე დამალაპარაკეს და მე ვუთხარი დიდება ღმერთს, რომ სამართალის ნიავმა დაუბერა მეთქი საქართველოს, ასე გითხარით მე თქვენ ტელეფონში მაშინ. ეს იყო ჩვენი მაშინდელი პირველი და ბოლო ვთქვათ დიალოგი. მაშინ არ გიცნობდით და დღეს გაგიცანით და მოხარული ვარ ამითი ძალიან და რომ ნამდვილად ეს სამართლიანობის აღდგენა დღეს ნამდვილად ჭირდება საქართველოს. მე მესმის, რომ ყველაფერი ხელათვე არ კეთდება, რამე თუ სახლის აშენებას მთელი ცხოვრება სჭირდება და დაწვას 1 ლიტრა ბენზინიც საკმარისია და ერთ დღეში ის არ იქნება. ამიტომ რადგანაც ეს პროცესები დაიწყო საქართველოში, ეს დიდ ბენეფიტს და დიდ მიზანს უსახავს ჩვენ ქვეყანას და ამისათვის მე უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. მადლობა თქვენ ბატონო ბესარიონ იმისთვის, რომ არ გატყდით. ძალიან ცოტა იქნებოდა ალბათ ადამიანი, ვინც შეძლებდა, რომ შეწყალების დოკუმენტზე ხელი არ მოეწერა პატიმარს, ნაცემს, ნაწამებს და უარი ეთქვა სახლში წასვლაზე, იმიტომ რომ დაეცვა საკუთარი სიმართლე. მადლობა ამ ბრძოლისთვის თქვენ, თქვენს მეუღლეს, ოჯახს. წარმატებებს გისურვებთ და შევუერთდები იმ პათოსს, რა პათოსითაც ბატონმა ილია ინჯიამ კითხვა დასვა, რომ გული ხო არ აიცრუეთ საკუთარ ქვეყანაზეო სააკაშვილის მავნებლური რეჟიმის გამო და თქვენ ცალსახად თქვით, რომ პირიქით ჩვენ კიდევ მეტად დაუდექით ჩვენ სამშობლოს გვერდშიო შვილებიანათო და მადლობა ამისთვის. ჩვენ დღევანდელი სხდომა უნდა დავხუროთ, მძიმე სხდომა იყო დღესაც, უფრო ხანგრძლივი ვიდრე სხვა სხდომები წინა დღეებში. ამიტომ ჩვენს მხარდამჭერ ჯგუფს, საპარლამენტო არხს, რომელიც აშუქებდა დღევანდელ სხდომას, ტელეკომპანია მაესტროს, პარლამენტის თითოეულ თანამშრომელს და რასაკვირველია ჩემს კოლეგებს, კომისიის წევრებს მადლობას ვუხდი გამძლეობისთვის და გემშვიდობებით ორშაბათამდე. ჩვენ ორშაბათს გავხსნით სხდომას 2011 წლის 26 მაისის თემის შესწავლით და გვეყოლებიან ძალიან მნიშვნელოვანი და საზოგადოებისთვის თვალსაჩინო პირები, ვინც გვიამბობენ თუ 2011 წლის 26 მაისის გამთენიას ღამით რა ჩაიდინა სააკაშვილმა და როგორ ჩაატარა საკუთარი ხალხის ძვლებზე და სისხლით მოსწყულ რუსთაველის გამზირზე, როგორ ჩაიბარა სამხედრო აღლუმი. ორშაბათს 10 საათზე ჩვენ განვაახლებთ სხდომას. მადლობა ბატონო ბესარიონ და უკანა გზაზე კეთილ მგზავრობას გისურვებთ კვიპროსისკენ. მადლობა, მადლობა. გთხოვთ გამოვრთოთ პირდაპირი ეთერი.